მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოვედით, ჩართვას ვინც უყურა, კი ბატონო, მოისმენდა ჩვენს რეპლიკებს. მზად ვართ ჩვენს მაყურებელს ვემსახუროთ და შევასრულოთ ჩვენი ფუნქცია. მე პირადად ლაშას უზიარებდი იმ დღეს, რომ ერთგვარად შენგან განსხვავებით მხატვრულ ლიტერატურას ვერ უდებ გულს ამ პერიოდში, ჩემი ასე ვთქვათ, რუტინული ძალიან რთული პირობებისგან გამომდინარე, იმიტომ რომ აი ესეთ რაღაც ერთის მხრივ ხო არის საქმე, კითხვა ჩვენ შემთხვევაში, ხო, რაღაც პროფესიაში. მეორე მხრივ ეს არის დღესასწაული და არც ერთი მოკლედ ერთის მხრივ ძალიან დაღლილი ვარ, მეორესთვის მოწყენილი თქო და ესეთი ეხლა რა რეალობაც გვაქვს ძალიან გავს ლიტერატურულ სიუჟეტს, არა და უკვე იმაში ხარ თითქოს გამოგონილ სამყაროში მოხვდი და აღარ გინდება რა რომ კიდე რაღაც ამაზე დამატებით გამოგონილი ასე რომ მე მესმის შენი ხო ამიტომაც რაღაცნაირად ჩემი ეს მაისი ასეთი იქნება non fictions მოკლედ მივაწვევი როგორც იტყვიან და მეორე ნაწილში წარვადგენ ამ ტექსტს იმიტომ რომ ცოტა მინდა მეც გვიან შემოგიერთდით და ამოვიზუნთქო ხო ისეთი წიგნი სადაც მტკიცე ჰო და არა არის ლაშა შენ რა სიტყვი კი ბატონო მეც აბსოლუტურად გეთანხმებით მართლაც ეს არის ხო რაღაცნაირად სულ იმას ვამბობთ რომ მარკ ტვენის შესანიშნავი სატირული პატარა მოთხრობა რო არის ადამ და ევას შესახებ ხო ედემის ბაღში როგორ ცხოვრობენ ადამ და ევა და პრინციპში რაღაცნაირად ისინი რო აღმოაჩენენ რომ მიუხედავად იმისა რომ ეს სამოთხეა ედემის ბაღია ეს მათი არჩევანის შედეგად ეს ედემის ბაღი არ არის მოპოვებული და შესაბამისად ეს არის ოქროს გალია ეს ედემის ბაღი და რაღაცნაირად ეს პერიოდი გულისხმობს ცხადია პროფიციტულ დროს ანუ იმგვარ დროს რომელიც ჩვენ არ მოგვიპოვებია ჩვენი თავისუფლებისათვის ეს მოცემულობაა და ამიტომ რაღაცნაირად ცხადია ამგვარ თავისუფლებას ამგვარ შეზღუდულობაში ანუ თავისუფლებას ჩვენ გემოს ვერ ვატარებთ და ამიტომაც არის ზოგჯერ რთული ხო თქვა იგივე თუნდაც იმ საქმიანობით დაკავება ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს და ეს საქმეც არის რაღაც თვალსაზრისით თქვა ციგნების კითხვა ისედაც თქვა ადამიანი რომელიც ციგნებს კითხულობდა აი ახლა რაღაცა თითქოს და ვალდებულიც არის ხო რომ აი შეავსოს რაღაცნაირად ეს დრო ხო და პრინციპში ძალიან საინტერესო მდგომარეობა ესეთი ლიტერატურული მდგომარეობაა მართლაც როდესაც ყველაზე დამღლელი ამ დროს არის ერთი ადამიანი ვის დაკავებაზეც უნდა ვიფიქროთ, ვის ფუნქციაზეც უნდა ვიფიქროთ და ეს ერთი ადამიანი ვართ ჩვენ თვითონ. აი რა ვუყოთ ამ ერთ ადამიანს ამის ამაზე ზრუნვა და ფიქრი ყოფილა საკმაოდ უნდა როდესაც რაღაცნაირი დისტანციისგან დაჭდება საკუთარი თავისგან და როდესაც ვაცნობიერებთ რომ ხო ჩვენ ბუნებრივია სოციალური არსებები ვართ და ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ შემადგენელია ის ყოფიერებაც რომელიც ჩვენს მიღმა არა მხოლოდ ჩვენში შიგნით. და ახლა მხოლოდ ჩვენ თავთანა ვართ და ეს ჩვენი თავი საკმაოდ დამღლელია. კი, გეთანხმები და მახსენდება იტალიელ მწერალს ქონდა ძალიან საინტერესო ბლოგი, რომელმაც აღწერა, ასე ვთქვათ, და გაგვიზიარა, მოკლედ, დანარჩენ ადამიანებს, სანამ სხვებს მოკლედ ტალღა გადაუვდათ, რა ეტაპებს გაივლის რიგითი ადამიანი და აი ხა ლაშა რასაც ახსენებს, ეს ნახსენები იყო. შემდეგ ვერ დაგამშვიდებ და იქ კიდევ უფრო რთულდებოდა შემდეგი ტური, ასე ვთქვათ, მაგრამ ვიფიქროთ, რომ რაღაცნაირად შევძლებთ, რომ მალე სხვა მდგომარეობაში აღმოუჩნდეთ, არ ვიცი. ხო, არ ვიცი, მე ბევრი დრო მომცა ამ ყველაფერმა ესეთ თემებზე ფიქრისთვის რა და მგონია რომ ძალიან ან კორონას საფრთხე ერთია და მე ვხედავ მეორე საფრთხეს კიდევ რა. მეორე საფრთხე მდგომარეობს იმაში ხო არ ვართმევთ ადამიანებს უფლებას თვითონ გადაწყვიტონ რა უნდა გარისკონ საკუთარ ცხოვრებაში ვთქვათ რას მიანიჭონ პრიორიტეტი ანუ თავისუფლების აი ამ მასშტაბით შეზღუდვა ზოგადად იმ არგუმენტით რომ დავიცვათ ადამიანის სიცოცხლე რამდენად არის სწორი აი გუშინ მე ვიყავი ბებესთან სტუმრად და ბებე მითხრა ეგეთი რაღაც რამაც ძალიან დამაფიქრა რა რომ თქვენ ასაკშიო 9 თვის დაკარგვაო არაფერი არ არისო რა და მე 80 წლის ვარო და ჩემთვის 9 თვის დაკარგვაო ძალიან ბევრ რამეს ნიშნავსო რა და ხო ერთი არის რომ ჩვენ გვინდა და სწორია ეს რომ გვინდა რომ ვიზრუნოთ ადამიანებზე თქვათ ადამიანებზე რომლებიც მაღალ რისკ ჯგუფში არიან მაგრამ მეორეს მხრივ რომ დააყენოთ რა ვიცი მე რომ დავაყენოთ ჩემი თავი არ ვარ დარწმუნებული რომ ეს პოლიცია
ემოციის ძალით ზრუნვა მენდომებოდა ვთქვათ და შეიძლება მართლა იყოს რა იმიტომ რომ ადამიანები ხო ესეთი არსებები ვართ მე მაგალითად თვეში რაღაც 250 გრამ თამბაქოს ვეწევი და ვიცი რომ ავნებელია ჩემი ჯანმრთელობისთვის და ამას მაინც ვაკეთებ ანუ ჩვენ ყველანი ვაკეთებთ რაღაცას რაც ჩვენი სიცოცხლისთვის შეიძლება სახიფათო იყოს მაგრამ ჩვენც ამას შეიძლება სხვადასხვა მნიშვნელობები ქონდეს გასაგებია მაგრამ შენ არ ეწევი იმ თამბაქოს ბავშვს არ აბოლებ სიტყვაზე ხო სხვა როცა ექნება ამ შემთხვევაში ეს არის ხანდაზმული გეუბნება რომ მე ვიქნები სახში სიტყვაზე ხო ოღონდ ამ შემთხვევაში შენ ხარ რისკის არა ხო მაგრამ მე მაგას ამბობ შენ არა ხარ ის შენ როცა ხარ მარტო მესმის ის რო რისკს ჯგუფშია შენ ასე ვთქვათ შენ ხარ საფრთხე მისთვის ხო და მაგას ვამბობ თუ ის ამბობს რომ ანუ ჩემთვის ეს საფრთხე ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე ის რომ ვთქვათ მე შენთან ურთიერთობა მქონდეს თუნდაც წესების დაცვით ამის ან სიტყვაზე რა ვიცხოვრე 80 წელი და მინდა რომ ჩემ ქალაქში სადაც ამდენი წელი ვიცხოვრე და შეიძლება ჩემი სიცოცხლის უკანასკნელ თვეებს უკანასკნელ წელს ვატარებ ხო ეს ხო არავინ არ ვიცით და ამის რისკი ხო გაცილებით მაღალია როცა შენ უფრო ასაკიანი ხარ თორემ მე ერთმა ყველა დიდხანს აცოცხლოს ხარ შეიძლება 80 წლისა და მე კიდე 20 წელი ცოცხლო ზემოდან და 100 წელი ცოცხლო ხო არავინ არ ვიცით მაგრამ ზოგადად ადამიანები ლოგიკურად გულისხმობთ რომ უკვე როცა ასაკში ვართ ბევრიც არ დაგვრჩა ხო სამწუხაროდ ცხოვრების და შეიძლება არ არის მეც მგონია რომ ძალიან ბევრი დავკარგეთ ამ დროისთვის და მე საერთოდ მოვიფიქრე რომ წელს არ გავხდე 1 წლით მეტი და ვიყო იგ დავრჩა იგივე და ამ ხრივ გადაუხადო სამაგიერო კორონას ეს კითხვები ბუნებრივად ჩნდება რომ რამდენად გვაქვს უფლება რომ მე იმას გავამბობ რომ ადამიანებზე არ ვიზრუნოთ მაგრამ რამდენად გვაქვს ამის უფლება რომ ადამიანებს არ მივცეთ არჩევანის საშუალება რა გარისკონ და რა არ გარისკონ ეს ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ მეორე მხარე არის თუ ჩვენ დავაკვირდებით თქვათ ავტორიტარულ რეჟიმებს, ავტორიტარული რეჟიმების და ზოგადად თავისუფლების წრების მთავარი არგუმენტი ყოველთვის არის ის, რომ ადამიანები არიან სულელები, ისინი აკეთებენ არასწორ არჩევანს და ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ რა არის სწორი და არასწორი, ისევ მათი სიკეთისთვის. ანუ ზოგადად ეს დამოკიდებულება ფუნდამენტურად დამახასიათებელი არის ნებისმიერი ავტორიტარული რეჟიმისთვის. ანუ საბჭოთა კავშირის ლოგიკაც ეს იყო, თქვათ, ნაცისტური გერმანიის ლოგიკაც ეს იყო, ხო? ან ფაშიზმის ლოგიკაც ეგ არის. რომ თქვენ არიცით რა არის კარგი, ამიტომ მე გაგიძღვებით იმისკენ, რისთვისაც მართლა ღირს ცხოვრება. მაგრამ რეალურად ეს ხო სწორი არ არის, ანუ ცხოვრებას ხო იმდენი აზრი აქვს, რამდენი ადამიანი ცხოვრობს, ანუ რამდენი ადამიანი თვითონ დებს ამ ცხოვრებაში რაღაც შინაარსს რა და ამიტომ ეს მიდგომა, რომელიც რაღაცნაირად კაცობრიობამ თითქოს სიცოცხლის გადასარჩენად შეიმუშავა, შეიძლება აღმოჩნდეს გაცილებით უფრო დიდი საფრთხე სხვა კუთხიდან. ანუ რატო ვენგოგის მაგრამ მაინც დგას ეს ხო, აი ზუსტად ის ქვეყნები ჩვენზე ბევრად მდიდრები აღმოჩნდნენ მდგომარეობაში სწორედ ამ დაგვიანების გამო. ბრიტანეთთან ხო პრეტენზია ეს არის ერთის მხრივ. არ ვიცი, ეგეც საკამათოა ზოგადად საკამათოა ეს ზოგადად აბა გარშემო უფრო ჩვენ ყველაფერი ართულებს ის რომ მგონია რომ მეცნიერული აზრიც არ არის ჩამოყალიბებული პასუხებზე და არაფერზე არ არის ზოგადად ერთმანეთის გამომრიცხავ ხო ერთმანეთის კითხულობთ რაღაცას კითხულობთ მაგალითად შვედეთის მაგალითი არსებობს რომელზეც ასევე ვერ თანხმდებიან ზოგი ამბობს რომ უფრო მეტი სიკვდილიანობა აქვს ზოგი ამბობს რომ არა ეს სიკვდილიანობის მაჩვენებელი არ არის უცნაური და არ არის მაღალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ ერთი რაღაცა რომ თუ ფუნდამენტურად რაღაცა არ არის სწორი, ის არ არის სწორი არც ერთ შემთხვევაში. იმიტომ რომ ზღვარს მაშინ სად ვავლენთ? აი ხვალ რო თქვათ გახარია გამოვიდეს და თქვას რომ რაღაც ქართველები რაღაცა უწესრიგო და უგუნური ხალხი ვართ, რავი, ბევრი სხვა საფრთხეც არსებობს და მოდი ამ საფრთხეებისგანაც დაგაზღვევთ და დაგიცავთ. მაგალითად, ზღვარს სად ვავლებთ, ხო? აი ან მაგალითად იგივე რო გააკეთოს სეზონური გრიპის დროს, რომ ან ჩვენ ჯანდაცვის სისტემა ვერ გაუძლებს, ამიტომ მოდი რა სახში ჩაგკეტავთ. ანუ მე იმას ვამბობ, რომ აი ეს ამ არგუმენტის ფართო გამოყენების შესაძლებლობას თუ მივცემთ ხელისუფლებებს, ჩვენ ზღვარი აღარ იარსებებს ფიზიკურად და ამ საფრთხის წინაშე მგონია რომ ვდგევართ. აი პირობითად ვამ პოლიტიკურ პროცესსაც ხო უნდა შევხედოთ. თქვათ, შემოდგომაზე არჩევნები გვიწევს რა. უცბად რომ რაღაც აგრესიული ტესტირება ჩაატარონ და თქვა რომ აი ჩვენ რაღაც 100 ინფიცირებული გამოვავლინეთ და ამიტომ всё არჩევნები გავაუქმეთ, შევიკეტეთ სახლებში. ეს ხო სწორი არ არის. ანუ საბოლოო ჯამში ხო მაინც იქ მივდივართ რომ ადამიანებმა თვითონ უნდა აიღონ საკუთარ ცხოვრებაზე პასუხისმგებლობა. ანუ ერთადერთი სწორი გზა ხო საბოლოო ჯამში ხო ეს არის. რომ ადამიანებმა თვითონ აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და გარშემოყოფებზეც. კი, ასე არსობრივად შეიძლება ასე, მაგრამ კონკრეტულ სიტუაციაში ვიღაცის აღება
მიღებული პასუხისმგებლობა არ ვიცი, აქ მოსულის თუნდაც, ჩვენთვის საფრთხეს თუ წარმოადგენს, ესეც ხო საკამათო არ თორე მე მესმის. ყველა ბერკეტი და ჩვენ ანუ ეგეც ხო სინამდვილეში ამ მიდგომის პრობლემას ხო ეგ ქმნის, რომ ადამიანები ერთმანეთს უყურებთ და არ ვენდობით. ანუ თქვათ მე და შენ ხა აქ რომ მოვდივართ, ხო, გულისხმობთ, რომ ერთმანეთს ვენდობით რა, ანუ შენ ახლოს ვარ. შენ ანუ შენ ფიქრობ, რომ მე კეთილ გონიერი ადამიანი ვარ და რავი რომ შემოყვალ ხელსაც დავიბან და არც ძალით არ ჩაგეხუტები რა, არ მოგვარდები და ნუ დისტანციასაც დავიცავ შესაბამისად, ხო? და ერთმანეთს ვენდობით და ეს შესაძლებელს ხდის ჩვენს თანამშრომლობას და ერთ სივრცეში მუშაობას თქვათ რა. მაგრამ საზოგადოება ზოგადად ხო ჩვენნაირი ადამიანებისგან შედგება, მე სულ არ მგონია ხა ადამიანი გიჟი ვიღაცა, რომელსაც სიკვდილი უნდა მაინც და მაინც. ანუ მგონია რომ ადამიანებს ეუბნებიან გამონაკლისებზე არ მაქვს ლაპარაკი, ყოველთვის შეიძლება არსებობდეს ვიღაც გამონაკლისი, მაგრამ ზოგადად მგონია რომ ადამიანები ნორმალურად იქცევენ და მე რასაც ვაკვირდები ზოგადად ჩვენი საზოგადოება ძალიან ნორმალურად იქცევა, რასაც მე ვუყურებ, ანუ ისინი იცავენ დისტანციას, დგანან, რა ვიცი, მეც დავდივარ მაღაზიაშიც, ეხა ბაზარი რო გაიცნა, ბაზარშიც ვიყავი, ვიმოძრავე ასე თუ ისე და მე არც ერთი წამით არ მქონია ეგ მომენტი, რომ აი ვიღაცა მომახტა ზედან, რაღაც უყურებ ყველას, რაღაც იღებს ჯიბიდან ამ სადიზინფექციო ხსნარს, ხელზე იულებს პირბადით დადის. რა ანუ რეალურად ადამიანები არ არიან გიჟები, ან ჩვეულებრივ როცა ეუბნები რომ სასიკვდილო საფრთხე გემუქრება, ქცევას ცვლიან. ესეთი არსებები ვართ უბრალოდ. ხო და ამ ყველაფრის გათვალისწინებით მგონია რომ სამყარო გამონაკლისები იგივე ჩვენ გამონაკლისები იქნება კი სიუჟეტი მთავარი საინფორმაციო გადაცემაში, როდესაც ახლა ექიმს არ ატანენ პაციენტს. ეგეც ლაშა, ეგეც საკამათოა. აი შეიძლება ჩავთვალოთ რომ მივიჩნიოთ რომ ეს არის თავისუფლების ინდივიდუალიზმის გამოვლინება. არა, ინდივიდუალიზმი არ არის, მაგრამ მანდაც კითხვა მაქვს, თუ ადამიანს არ აწუხებს სიცხე, არ აქვს სიმპტომი, არ საჭიროებს სტაციონარულ დახმარებას და გარშემომყოფებს არ უქმნის საფრთხეს და გარშემომყოფებს თვლიან რომ მასთან კონტაქტში არ არიან და ყოველ შემთხვევაში ისეთ კონტაქტში რომ მისგან გადაედოთ რამე პოლიციის და სპეცრაზმის ძალით რატომ უნდა გამოიყვანო ეს ადამიანი და წაიყვანო საავადმყოფოში ეს უბრალოდ არ მესმის ეს ხო არ არის სწორი ვერ იქნება ეს სწორი ფიზიკურად არაგონივრულია არ შეიძლება ადამიანს წაართვა საერთოდ არჩევანის თავისუფლება იმ ასე ვთქვათ უმაღლესი ღირებულებიდან რომელიც გულისხმობს თავისუფლებას ხო აბსოლუტურ ღირებულებად მე აქ მახსენდება ალბათ ჩვენ იმდენად ეს მნიშვნელოვანი საკითხია ხო აი ვთქვათ ესქილეს ცნობილი სიტყვები არც ანარქია არც ტირანია ხო ანუ რაღაცა იმ შუალედში უნდა მოიძებნოს ხო რაღაცა იდეალური ოქროს შუალედი თავისუფლებისა რომელიც არ გულისხმობს ქაოსს, ანუ თავისუფლება გულისხმობს ზოგ შემთხვევაში, ხო? ქაოსაც, ანუ ქაოსს არ არის. აბსოლუტური თავისუფლება და ცხადია, თავისუფლების რეპრესია კიდე იწვევს ტირანიას. და ეს ოქროს შუალედი, პრინციპში კაცობრიობა ამაზე უკვე ძალიან დიდი ხანია საუბრობს. ნუ მინიმუმ 2500 წელია, როდესაც ვთქვათ, პლატონმა თავისი სახელმწიფო დაწერა, სადაც შერაზეც ამბობდი, სწორედ ამაზეა საუბარი, რომ სახელმწიფომ ფილოსოფოსთა მიერ მართულმა სახელმწიფომ უკეთესად იცის რა ჯობია მოქალაქისათვის. მოქალაქე მეს არ იცის, იცის სახელმწიფო. აი ეს ამაზე კამათი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა, ხო? ანუ დღეს ჩვენ ვიზღუდავთ თავს, ჩვენ უფლებებზე უარს ვამბობთ, თქვათ, სამოქალაქო უფლებებზე, ნამდვილად ასეთი რამ არ ყოფილა ალბათ საბჭოთა კავშირის შემდეგ. და აქ ბუნებრივია უკვე ისმის შეკითხვები, რაც აბსოლუტურად გასაგებია და ძალიან ლეგიტიმურია, თორესა რა შეკითხვებსაც ვთქვათ, სადამდე შეიძლება ეს ინდივიდუალიზმის შეზღუდვა, სამოქალაქო ინდივიდუალიზმის ფორმების შეზღუდვა იქცეს უკვე ნორმად. აი ეს ნორმა რამდენი ხანი გაგრძელდება, ხო? თორე რასაკვირველია, ჩვენ იგივე ლიტერატურიდან ეს არქეტიპები გვახსოვს. ვთქვათ, მე-20 საუკუნის ლიტერატურა ჩემს მიერ ბევრჯერ ხსენებული და სულ ეს მახსენდება, ვთქვათ, იგივე ოლდოს ჰაქსლის საუცხო ახალი სამყარო, სადაც იქ რაღაცა სისტემა იცის თუ როგორ უნდა მოიპოვოს ადამიანმა ბედნიერება და სისტემა აკონტროლებს ადამიანის ბედნიერებას, რომ არ ძალიან ბედნიერი იყოს და არ ძალიან უბედური, მოგესალმებით, ეს გენიალური წიგნია და ანუ რაღაცერად უკიდურესობებისგან დაიცმას ადამიანი, ოღონდ მისი თავისუფლების ძალიან დელიკატური შეზღუდვის სახით. აი მე მგონი ოლდოს ჰაქსლის ეს წიგნი ძალიან პროვიდენციალურია რაღაც თვალსაჩინო, ძალიან წინასწარმეტყველურია, ხო? ანუ როდესაც არის იდეალი წარმატება და სხვა ყველაფერი, რაც პრინციპში ემოციურ ექსტრემალურობას გულისხმობს, ამას სისტემა აკონტროლებს. იქ ვიცით თქვენ ისეთი ცოტა უცნაური პერსონაჟია, რომელიც
პრინციპში ექიმია და ექიმს უჯერებს ყველა იქ, ხო? რომ არ ძალიან ბედნიერი იყოს მეორე ადამიანი და არ ძალიან უბედური. ან თქვა იგივე ორველის უკვე საშინელი სახელმწიფო, ტოტალიტარული, ტირანული, დესპოტური სახელმწიფო, რომელსაც არ აინტერესებს ვინ ბედნიერია, ვინ უბედურია, უბრალოდ ის უნდა დაემორჩილოს სახელმწიფოს ნებას. და მთავარი პარადიგმატული ტექსტი კამათის შესახებ, რომელია როდის უფრო ბრძენი სახელმწიფო, უпроსტოდ კი სამართლიანი სახელმწიფო თუ ადამიანი, კრეონი თუ ანტიგონე, სოფოკლეს შედევრი ანტიგონე, სადაც კამათი არის აი დღეს რაზეც ჩვენ ვკამათობთ პრინციპში ამის შესახებ. ანტიგონე ამბობს, რომ მე ვარ თავისუფალი და რასაც მინდა იმას მისამ და აკრძალვის მიუხედავად მე ჩემ ძმას დავმარხავ და კრეონი ამბობს, როგორ სახელმწიფოში არსებობს კანონები და კანონით განსაზღვრულია, რომ შენი ძმა არის მოღალატე და ის უნდა ისე გალავანთან ეგდოს დაუმარხავად. ამის უფლება არავის არ აქვს, რომ სახელმწიფოში ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ არის გმირი და ვინ არის ანტიგმირი, ვინ არის მტერი და ვინ არის მოყვარე. ეს არის მნიშვნელოვანი. ანტიგონე ამბობს, საერთოდ არ მაინტერესებს მე ეს ცნებები. ჩემთვის მნიშვნელოვანია მხოლოდ პირადი განცდა. ვინ მიყვარს, ვინ მენატრება, სად მინდა წავიდე, როგორ ვიფიქრო, არ მაინტერესებს ეს პირობები. აი ამ შემთხვევაში აი ეს დიალოგი, ეს ძალიან დიდი კამათი. სად არის სახელმწიფო და სად არის მოქალაქის თავისუფლება და ინდივიდუალიზმი, მე მგონი აი ეხლა ამ ჩვენ პირობებში ძალიან ისე კიდე ალბათ ვერც ვიფიქრებდით, რამდენად აქტუალურია, რამდენად ახლოს მოვიდა ჩვენთან. ხო, იმიტომ რომ არსებობს იმის საშიშროება, რომ სახელმწიფოს მოეწონოს ეს. კი, არსებობს ამის საშიშროება, ნახე საშიშროების მთელი შინაარსი იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ყავთ ხელისუფლება, რომელსაც არ ვენდობით, რომელიც იყო წარმავალ ტალღაზე და უცბად ამ ხელისუფლებამ შეზღუდა ყველა სამოქალაქო უფლება, ყველა ძირითადი სამოქალაქო უფლება, მოკლა ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი და რატო ვენდობით, ანუ რატო გაჩნდა უცბად აი ამ ნდობის ეს მანდატი, ან ვინ მიცათ და ფილოსოფიურად ვთქვათ ვენდობით, იმიტომ რომ შეგვეშინდა სიკვდილი. ხო, მაგრამ ეს რამდენად სწორია, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ძირითადად კაცობრიობის გამოცდილებას თუ გადავხედავთ, ყოველთვის როდესაც ჩვენ უსაფრთხოებასა და თავისუფლებას შორის გვიწევს არჩევანის გაკეთება და უსაფრთხოებას ვირჩევთ და ასეთი ტიპის შეზღუდვების უფლებას ვაძლევთ სახელმწიფოს, ეს სახელმწიფო ყოველთვის იყენებს ამას მერე ადამიანების წინააღმდეგ და ეს არ არის მარტო საქართველოში, ეს გაცილებით უფრო ასე ვთქვათ დემოკრატიულ ქვეყნებშიც კი ესე ხდება ხოლმე და მით უმეტეს ჩვენნაირ მოწყვლად ქვეყანაში, სადაც ამას ძალიან დიდი ღრმა ფესვები აქვს, რომელთანაც ჯერ არ ამოვსულვართ, ხო? და მეორე ამბავია კიდე ხა, როცა ჩვენ კანონი რა თქმა უნდა სახელმწიფოში ყველასთვის საერთოდ უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ არსებობს მარტივად რო ვთქვათ რა, ფაშისტურ გერმანიაშიც და საბჭოთა კავშირშიც კანონების მიხედვით ანადგურებდნენ ადამიანებს, მაგრამ ის რომ ეს კანონი ის ფარგლებში ხდებოდა, არ ნიშნავდა იმას, რომ იყოს სწორი და არათავისუფლებდა ამ რეჟიმების შემოქმედებს რეალური პასუხისმგებლობისგან, ხო? ამიტომ ამბობ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ კანონი ყველასთვის ერთი უნდა იყოს, მე როდესაც ვუყურებ, რომ ადამიანი უნდა გამოიყვანოს სპეცრაზმის ძალით საკუთარი სახლიდან და იძულებით წაიყვანოს სტაციონარში, რომელსაც არ ჭირდება სტაციონარული მკურნალობა, ეს აღარ არის გონივრული და რა კანონიც არ უნდა ეწეროს, ეს ნებისმიერ შემთხვევაში არაადამიანურია და ის რაც არაადამიანურია, ვერ იქნება სწორი ვერანაირ შემთხვევაში. ამაზე მაქვს ლაპარაკი, რომ ეს ძალიან სერიოზულ საფრთხეებს აჩენს ჩვენთვის. იმიტომ რომ ეს ვთქვათ კორონაც ჩაივლის, ესეც ჩაივლის, ვთქვათ კრიზისიც ჩაივლის ნორმალურ პირობებში დავბრუნდებით, მაგრამ ეს ხაზი, ანუ ეს სახიფათო ველი შეიძლება გააგრძელდეს და ამას შეიძლება მოყვეს ისეთი თანდათანობითი აკრძალვების სერიები ვნახოთ ჩვენ, როცა ნელა შეგვაგუებენ ჩვენი სამოქალაქო უფლებების შეზღუდვას. ეგ არის გასაკონტროლებელი, იმიტომ რომ რაღაც აი იმის სიმბოლური რაღაცნაირი მეტაფორული ახსნა მქონდა მე თვითონ დავწერე კიდეც Facebook-ზე, რატომაც ვენდობით, იმიტომ რომ აი პატარა ჟირაფის დედას რომ მოუკლავენ ბრაკონიერები და ეს პატარა ჟირაფი
დიდ პიკაპს ეხუტება ბრაკონიერების იმას აი ესე ეკურის. და ხო, იმიტომ რომ ის დიდია, მაღალია და იმ წუთას გრძნობს რომ ამას შეიძლება ჩამოეკიდოს, იმიტომ რომ დედა აღარ არის. აი რაღაცა ჩვენც ასე ვართ ხოლმე, ვენდობით არ ვენდობით, ავტომატურად ეკიდები იმას, რაც ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში რაღაც თვალსაზრისით გონია რომ გაზღვევს ცუდისგან. მეორე თვალსაზრისით, ჩემს მიერ ნახსენები ეს იტალიური წერილი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქ ზუსტად ამაზე არის მესმის ეს ნებები და ნებათაღელვა და აბსოლუტურად კონკრეტული მაგალითი როცა მოყავს, აბსოლუტურად გენდობი და მჯერა, რასაც ამბობ. მაგრამ აი ეს ქალი ზუსტად ამას ამბობდა, რომ თქვენ ახლა იმაზე გწყდებათ გული, რომ რაღაცა კაფეში ვერ მიდიხართ. აი რაღაცა ეს ჩვენი ყოფითი ყოველდღიურად კაფე არა როგორც კაფე, ხო? კაფე ჩვენთვის სხვა დატვირთვა არის, სხვა სოციალური მნიშვნელობა აქვს ამას, ხო? და ჩვენ აქ უკვე ვეღარ ვითვლით მიცვალებულებს. აი სულ მაქვს ხოლმე ყოველდღე მაქვს ეს ის, რომ მეც რაღაცაზე დავიწუწნებ, რომ რაღაცა აღარ შემიძლია, მაგრამ ყველაზე კარგი ახლა ამ წუთას რაც ხდება, გავიაზრებ იმას, რომ არ ვარ ინფიცირებული და რაღაცნაირად ირგვლივაც ადამიანები არიან ცოცხლები, იმიტომ რომ სხვა ვერსია მახსენდება ამ საშინელი მდგომარეობის, რომელსაც საერთოდ გადააწყო ქვეყანა. თორე ის რომ ჩვენ ფხიზლად უნდა ვიყოთ, ეს კომფორტული მდგომარეობა არ იქცეს რაღაცა დღის წესრიგად, მუდმივად ზაფხულშიც და არჩევნების წინაკვირაშიც, რა თქმა უნდა, ამაში აბსოლუტურად გეთანხმება. ხო, და მე მგონია რომ ეს დისკუსიები უნდა მიმდინარეობდეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ რაღაც ერთ ნოტში და ერთ ხმაში ვიძახებთ, რომ რა კარგად იქცევა ჩვენი მთავრობა და ყველაფერი რიგზე არის და მოდი გავჩერდეთ ახლა და მივენდოთ, მაშინ შეიძლება ეს საზღვრები ისე სახიფათოდ გადაიკვეთოს, რომ შეიძლება ვერც შევამჩნიოთ ჩვენ და ეს მართლა არის რეალური საფრთხე, ხო? და ჩვენ მათ შორის უკვე ამოდის ზედაპირზე და ვხედავთ, როგორ ცალკეულ შემთხვევაში პირდაპირ როგორ ხდება გამოყენება პირადი მერკანტილური მიზნებისთვის და ნუ პრინციპში ჩვენ ვნახეთ პრემიერის ეგრეთ წოდებული ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც მთლიანად მორგებული არის საარჩევნო გეგმაზე, ასე ვთქვათ და არ არის შიგნით ცხადი კრიტერიუმები, ხო, ვის დაეხმარებიან ამ ფული ვის ესხეთ ქვეყანა 3 მილიარდი ავიღეთ და ეხა ქართული ოცნების ხელისუფლება აპირებს, რომ ეს ფული აბსოლუტურად გაუმჭვირვალედ ვიღაცებს მიცეს და ვიღაცებს არ მიცეს. და ვისაც მიცეს, ისიც არასაკმარისი იქნება. და მათ შორის კიდე კაცმარისის რომელ ბიზნესებში ჩაასხამენ ფულს და მე არ უნდა გავიკვირდეს, რომ აღმოვაჩენთ, რომ ის ბიზნესები აღმოჩნდებიან ქართული ოცნების დამფინანსება. ანუ ჩვენ ამ რეალობაში ვცხოვრთ, ესეთი ხელისუფლება გვყავს და ზუსტად ამიტომ არ შეიძლება ამ სიტუაციაში ესე მინდობა და გაჩერება. თორემ მართლა იმ ჟირაფებს იმ პატარა ჟირაფს მსგავსებით, რომელიც რეალურად ექცევა, ხო? ჩვენ ადამიანები ვართ და გვაქვს მინიმუმ იმის საშუალება გვაქვს, რომ ამაზე ვილაპარაკოთ ხმამაღლა და არის უხერხული კრიტიკა, ასე ვთქვათ, მათ შორის კრიზისულ სიტუაციაში, იმიტომ რომ კრიტიკული აზრი ყოველთვის უნდა ისმოდეს და კითხვები ყოველთვის უნდა დავსვათ, როცა ეს კითხვები აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ხო, ეგ არის ჩემი საწუხარი ამ ბოლო დროს. კი, ეს შეკითხვები უნდა დაისვას სადიან, იმიტომ რომ ბუნებრივია გულისხმობს ეს დისკომფორტი გულისხმობს კომფორტსაც ძალიან უცნაურ, მაგრამ აი რაღაცნაირად შეგუებასთან და ადამიანთან ისეთი არსებაა, რომელსაც შეუძლია ადაპტაცია, ხო, პრინციპში ნებისმიერ სიტუაციასთან, ხა თუ რაღაც ეს ძალიან გაუსაძლისი არ არის, ხო, და ძალიან ტრაგიკული თუ არ არის. ამიტომ ბუნებრივია ხელისუფლებასაც ეს მიდრეკილება აქვს, რაც უფრო მეტი ძალაუფლება ექნება, მით უფრო კომფორტულად იგრძნობს თავს და უნდა მოთხოვონ აგურ უნდა მოქალაქემ ესეც ისტორია ამის დასტურია, ხო, ყოველ ეტაპზე გარკვეული რეგრესით თუ პროგრესით მოქალაქე რამდენს და როგორ წაართმევს სახელმწიფოს. ეს შეიძლება იყოს ტირანი, ეს შეიძლება იყოს იმპერატორი, ეს შეიძლება იყოს მეფე, ეს შეიძლება იყოს არ ვიცი რაღაცა პრეზიდენტი, რომელსაც არასდროს არ უნდა წასვლა სადღაც და სამხრეთ ამერიკული ლიტერატურა სწორედ ამის მაგალითია, ან თქვათ რომელიმე თანამედროვე რუსეთის პრეზიდენტი თუ სხვა აი რა ვინ რას წაართმევს სახელმწიფოს და როდის. ხო, ანუ როდესაც ძალაუფლება შეუსაბამოდ არაადეკვატური ხდება დროის გამოწვევისა. ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, ხო, ანუ ჩვენ ვემორჩილებით ამ კანონებს, საკუთარ უფლებებს ვიზღუდავთ, ჩვენი ნებითაც ამავდროულად, მაგრამ თუ კი ეს გახდება უკვე არაადეკვატური, ცხადია ეს გამოიწვევს აღშფოთებას, ეს გამოიწვევს ამბოხების გარკვეულ სურვილს, გააჩენს უკვე პროტესტის როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ თუ კი ეს არაადეკვატურია, მაგრამ იმედია რომ აქამდე
არ მივა. ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ არ ჩემ გადაჭარბებულად ოპტიმისტური ვარ ამ თვალსაზრისით საქართველოში, მაგრამ საქართველოში ეს რთულია. საქართველოში ჩვენ და იცი რა არის მე სულ მახსენდება ხოლმე ეს რაღაცა რა რომ ჩვენ ყოველთვის ამოვდივართ რაღაცა კეთილგონიერების პოზიციიდან, რომ აი ესე მოქცევა კეთილგონივრულია და სწორია და ეს გვესმის ყველას. მაგრამ როდესაც საქმე გაქვს მეორე მხარეს არაკეთილსინდისიერ ადამიანებთან, ეს შეიძლება შენივე კეთილგონიერება იქცეს ხაფანგად შენთვის. აი მაგალითად ბოლშევიზმი რუსეთში ხო შესაძლებელი გახადა ზუსტად იმან, რომ სისტემამ ვერ აღიქვა სწორად ის საფრთხე, რომელიც ამ რევოლუციონერებში რეალურად არსებობდა. ვერ შეაფასა სწორად და სწორი რეაგირება ვერ მოახდინა. ისევე როგორც მაგალითად ირანში, როდესაც ჩაჰის ხელისუფლება დაამხეს, ხო და მე ჩამოაყალიბეს ესეთი თეოკრატიული სახელმწიფო. იქაც პრინციპში სისტემამ და ჩვენ ვიცით ირანი როგორი სახელმწიფო იყო მანამდე, ხო? ან ეს იყო ბევრად უფრო სეკულარული სახელმწიფო იყო და ასე შემდეგ და აი სისტემამ ვერ მოახდინა საფრთხის ნეიტრალიზება. გარკვეულწილად, როდესაც შენ წესების დაცვით თამაშობ და შენი მოწინააღმდეგე ამ წესების დაცვას და რუსეთი არის ყოველთვის ამის მაგალითი, მაგალითად, რა ვიცი, დადებს შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტაზე, ის სამხრივად გესვრის და რაც დადებს შეთანხმებას ჯარების გაყვანაზე, შენ გაიყვან, იმას აღარ გაყავთ. და ასე შემდეგ, როდესაც ესეთი ტიპი და ჩვენი ხელისუფლებაც ამ მოთამაშეზე გავს, იმიტომ რომ რამდენჯერაც მას რამეზე შეუთანხმდები და განსაკუთრებით ჩვენს ისტორიული გადაგდება გვახსოვს, ხო ამაზე ხელი არ უკადრია, მე მგონი ჯაბა იოსელიანსაც კი მსგავსი რამე, რაც ამ კაცმა იკადრა. და როცა ეს გამოსწია ამ მოთამაშეს ეთამაშები და უცბად უწვევი და სრულ კარტ ბლანშს აძლევ, მე ვერ ხვდები რანაირად უნდა იჯდեմ შვიდად და რანაირად უნდა კონდეს იმის იმედი, რომ ისიც ამას კეთილგონივრულად გამოიყენებს. არა, რა თქმა უნდა. ანუ მაგაზე მაქვს ლაპარაკი, რომ ეს ბევრჯერ მომხდარა ისტორიაში. ღირებულებითი შეუსაბამობა არის ახლა და კი, ანუ მართლა გეუბნები, იმიტომ რომ მე მესმის ახლა ის რომ თქვათ ლაშა თulis რომ ადამიანები თავს უნდა გაუფრთხილდნენ და ოკეი მოვითმინოთ და დავждდე და შენც რო ესე თulis და მეც რო ესე თulis რაღაც თვალსაზრისით, ხო? ეს გასაგებია მესმის ეს ლოგიკა, ჩვენ რატო ვფიქრობთ ესე, მაგრამ მეორე მხარე არ უნდა დაგვავიწყდეს ვინ არის. ანუ რეალურად ეს მოცემულობა გაქვს. ჩვენ არ გვყავს რაღაც მყარი დემოკრატიული ინსტიტუტები, პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ, ანუ აქედან ამ რეალობიდან წამოსული ქვეყანა ვართ. ეს რეალობა დავანგრიეთ, იმიტომ რომ ის რაც დავანგრიეთ ეს იყო სინამდვილეში, ხო? როცა სახელმწიფოს ჰქონდა ჩაყოფილი ხე. პრინციპში მანქანებში შემოგვივარდნენ. ანუ აქ მარტო იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ რაც გონივრულ შეზღუდვებზე ხო არ არის ლაპარაკი. აქ არის მათ შორის შეზღუდვებზე ლაპარაკი, რომელიც ჩავყლაპეთ, იმიტომ რომ ტიპები შემომივარდნენ მანქანაში. ერთი არის რომ მე უნდა დავიცვა მოძრაობის წესები, მაგრამ მეორე არის ჩემ მანქანაში ვის როგორ ჩავსვამ, ეს არის ჩემ პირად სივრცეში გამომართლებელი შემოვარდნა, რეალურად, ხო? ხო, მაგ ლოგიკით მე საერთოდ ვერ ვსვამ ბავშვებს. მაგას გეუბნები, ეს ხო არაფრით არ მართლდება. ეს არის პირად სივრცე. ეგ იგივეა, რომ აი რავი, პოლიცია შემოგივარდეს სახლში და გვერდ-გვერდ ხეთხართ, ან ერთ ოთახში თუ სამი ოჯახის წევრი მოხვდით ერთად პირბადის გარეშე დაგაჯარიმოს. ზუსტად იგივეა, მანქანა არის ჩემი პირადი სივრცე. ჩემ დეზინფექცია ჩატარებულ გახეხილ მანქანაში არ მსვავდნენ ერთი კვირა. ხო, მაგრამ აქ ალბათ ვიგულისხმოთ ის, რომ ისიც იყო უცხო მძღოლიც იყო. არა, არ მნიშვნელობა. რომელიც ასე ვთქვათ, დისტანციის როგორ შენახსენ, იმიტომ რომ შენ საძინებელში და დიდ ოთახში ხარ იმ სამ კაცთან ერთად, რომელთან ერთადაც ცხოვრობ, ხო? ნახე, ამის გაკონტროლება ისედაც შეუძლებელია, მე ჩემ საძინებელში და ჩემ ოთახში შეიძლება ყველა მეზობელი შემოუშვა მასე. ანუ მაგ ლოგიკას ხო ზვარი არ გააჩნია, მაგას ვამბობ, თუ მანქანაში შემომივარდა, სახშიც შემომივარდება, რა დაუშლის ხელს და დამიწერს იქაც ჯარიმას. ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ შეზღუდვებსაც უნდა ჰქონდეს ზღვარი. ანუ რაღაც ზღვარი უნდა გავავლოთ. არ შეიძლება რომ და ახსნილი უნდა იყოს ხო შემოვარდნენ. ამ შემთხვევაში მე უფრო შემხედავდი ისევ და ისევ, შეიძლება ძალიან ისე შორეულად მოგვეჩვენოს ეს მაგალითები, მაგრამ ისევ რაღაცა მოდელს, ხო, ისეთი პლატონის სახელმწიფოსაც, ხო, ანუ როგორი კომპრომისული თავისუფლება, ანუ რა იგულისხმება. ხო, კარგი, დავსხდებით მანქანაში ისე როგორც ეს განსაზღვრა სახელმწიფო, მაგრამ მაშინ ყველა ასე იყოს. მაშინ არ იყოს შერჩევითი. მაშინ არ იყოს ისე რომ ვიღაცა მანქანით დადის და ვიღაცა ვერ დადის. მაშინ არ იყოს ასე, რომ ანუ მე კონკრეტულ მაგალითებს კი არ გულისხმობ და არა ვთქვათ აშვებს და რაღაცა, მაგრამ სელექციონიზმი ჩემში ეს იწვევს და პროტესტს, აბსოლუტურად ვიღაცას აქვს შერჩევითი როცა
უფლება კი არა, თავხედობა და შესაძლებლობა მიზესთა გამო, რომ კანონს გვერდი აუაროს. და მე ეს არ ამბობს. აი, ჩემში ეს უფრო იწევს. ანუ მე შემიძლია, ხო, როგორც მე არა კონკრეტულად, არამედ როგორც სუბიექტს, რომ მივიღო ეს წესები, ხო? გეთანხმები, მე ზუსტად ეგ პრობლემა მაქვს, როცა ყველასთვის საერთო არ არის. დემოკრატიები ხო არ არის, მაგრამ იცით რა არის ახლა ასეთი რაღაცა, როდესაც ჩვენ ვხედავთ რაღაცა ჯგუფებს, რომელიმე ინსტიტუციასთან დაახლოებულს, ან თქვათ რაღაცა ჩინოვნიკებს, რომლებიც გავლენები ჰქონდათ, თქვათ, პროკურატურა იქნება თუ სხვა და ისეთ ოდიოზურ ფიგურებს თუ არ ვიცი, ვისაც გნებავთ, ხო? რომლებიც უბრალოდ ახლა ჩვენ კანონებს ვიცავთ და მათთვის თურმე კანონები არ არის, აი ეს იწევს მაგას გეუბნები რა ზუსტად. ჩვენ ვიფიქროთ, ხო, ცხადია. მაგას ვამბობ ზუსტად. შენ კეთილგონივრად იქცევი და მის არ იქცევი. არის კანონის აღსრულების, ასე ვთქვათ, ფორმები, ხო? აი ეს არის. ალბათ გადამწყვეტი რა. კი, ანუ ეგ არის ამორალობა ზუსტად. ანუ რას გულისხმობ, რომ პრინციპში თავისუფლებაში შევიტანოთ ეს კორექტივი. აი ამ პირობებიდან გამომდინარე. შეიძლება ძალიან ნიშანდობლივია, როგორ საუბრობენ მაგალითად იგივე თუნდაც ჩემთვის ძალიან საინტერესო არის ეს გერმანელი ინფექციონისტი, ხო, რომლის ინტერვიუებსაც ჩვენ ხშირად ვკითხულობ, უკვე აღარ ვკითხულობ, რომ პრინციპში მართლაც ჰაბერმასის ეს ცნობილი ფრაზა იმდენი ცოდნა დაგვიგროვდა, არ ცოდნის შესახებ, რომ მართლაც ახალ არაფერს არ ვიგებ, რასაც ორი თვის წინ ვკითხულობდი, ზუსტად იგივეს ვკითხულობ, ხო? და მე პირადად ესეთი განცდა მაქვს, ანუ რაღაცებს ვიგებ, ხო, ახალს აღარაფერს თითქოს. ძალიანაც ახალს აღარ. მაგრამ აი ეს ინფექციონისტიც მუდმივად არასდროს არ მესმოდა ეს პირველ მის ინტერვიუებს რომ ვკითხულობდი რომ პრინციპში ეს ფილოსოფოსია ეს ადამიანი არა მხოლოდ თქვათ რაღაც კონკრეტულად ამ ვირუსზე კი არ ლაპარაკობს მაგრამ რაღაცა ტენდენციებზე საუბრობს ის ყოველთვის ხაზს უსვამდა როდესაც მას ეკითხებოდა ინტერვიუერი ხო ჟურნალისტი რომ მაშინ ანუ სახლებიდან არ უნდა გამოვიდეთ უნდა შევიზღუდოთ და ის პასუხობდა თქვენც ალბათ მიაქცევდით ყურადღებას ფერმცირე თქვენს კითხულობდით მე ვინ ვარ რომ ადამიანს ამუკრძალო სახლიდან გამოსვლა მე ვინ ვარ რომ რაღაცა აუგზო მე მხოლოდ ექიმი ვარ ანუ ადამიანი წინასწარვე ძალიან მნიშვნელოვნად სამოქალაქო პასუხისმგებლობით და ფსიქოლოგიური თვალსაზრისით იქოს და წინასწარ იზღვევდა თავს თუ რა სახიფათოა თავისუფლების ინდივიდუალური თავისუფლების ტერიტორიასთან შეხება თუნდაც ეს იყოს ჯანმრთელობის მიზეზით გამოწვეული ეს ინფექციონისტია მე უბრალოდ რეკომენდაციას გაცემ მე არ შემიძლია რომ თქვენ აგიგრძალოთ მე თქვენ არ აგიგრძალავთ მე თქვენ ვერ გეტყვით ამ დროს ინტერვიუერის თუნდაც 2 თვის წინ როდესაც ეხლაც გვეშინია მაგრამ მაშინ კიდევ უფრო გვეშინოდა გერმანელი ინტერვიუერი ეკითხება ითხოვს მისგან აქ რასაც ჩვენც ვითხოვდით ხო ჩვენი ექიმებისგან ჩვენ სხვა კონტექსტში ჩვენ კი ჩაკეტეთ დაკეტეთ გადაკეტეთ ის ადამიანი პროფესიონალია და გაგვიშვა რომ ერიდებათ კონკრეტული ინსტიტუტი ხო და ნახე იმ ჩვენ სხვა ჩვენი პრობლემები და ეს ჰქონდა რა ჩვენი შიშები და ჩვენი გამოწვევები ლაპარაკობს სწორედ იმ პასუხისმგებლობით რაზეც ტორესა საუბრობს ხო რომ ანუ არა თავისუფლება თქვენი არჩევანია უბრალოდ მე რეკომენდაციას გაცნებ რაზეც ეს შვედეთის მოდელზე რაზეც საუბრობ კი და შვედი ინფექციონისტების მაგას ამბობ ტიპი თქვა მენტალიტეტი გულისხმობს ამ რეკომენდაციის მიღებას ადეკვატურად ანუ შვედი ინფექციონისტი ამბობს რომ ჩვენ მოქალაქეებს ნდობა აქვთ იმდენად დიდი ხელისუფლებისა და ხელისუფლებას კი ნდობა აქვს მოქალაქისა რომ ეს არ საჭიროებს დამატებით ეს გადამწყვეტი იყო ჩემი ასე ვთქვათ აბსოლუტურად დილეტანტურიც გამოცდილებით ამმართველობით მგონია რომ ეს ძალიან დიდი ამბავი იყო თუნდაც იქ აი მაგალითად მე ვახსენე ნიუ-იორკში მცხოვრები ერთი ჩვენი მეგობარი რომელიც ამბობდა რომ აქ ხომ სახლებში აბსოლუტურად განსხვავებული კულტურებია შეიძლება ამასაც ხო აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ აი ამ დაცვას ყოველას თავისი ეტიკეტი და წესი აქვს ხვდები და რაც უფრო ჭრელია ეს და რაც უფრო ყოველას თავისი წესი და რიტუალი და ჩვევა აქვს ხო მით უფრო რისკების შემცველი შეიძლება იყოს თორე ხა შვედეთი ხო ვიცით ასე ვთქვათ შვედური არგუმენტი კიდე სხვა იყო მე რაც წავიკითხე ამ ინფექციონისტების ინტერვიუები თუ სხვა რაღაც სხვა მასალები იქ ხაზს უსვამდნენ ყოველთვის რომ საზღვრების ჩაკეტვა ადამიანების ჩაკეტვა ეს არ არის მეცნიერული
ეს არ დგას მეცნიერულ საფუძვლებზე. ეს არის პოლიტიკური. ეს დგას პოლიტიკურ საფუძვლებზე. მეცნიერული საფუძვლები, მეცნიერული არის აბსოლუტურად განსხვავებული კონტექსტია, როდესაც შვედეთი არ კეტავს საზღვრებს, მაგრამ სრულიად განსხვავებული კონტექსტი მესმის უბრალოდ ბელორუსი არ კეტავს საზღვრებს. იმას ვამბობ, ფუნდამენტს ვამბობ. ბელორუსიაში არის სხვაგვარი, ანუ ტირანი არის. ხო, ლუკაშენკო სხვა რამეა. ამ პირობებს და შვედეთი ანუ აქ სრულიად მართლაც ინდივიდუალურია ეს. არა, უბრალოდ ის ხას უსვამდა, რომ მეცნიერულ საფუძველზე დგას, როდესაც მე ვამბობ, რომ დაიცავით დისტანცია და დაიბანეთ ხელები. მაგრამ ჩაკეტეთ საზღვრები, მე როგორც ინფექციონისტი ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არ არის მეცნიერებაზე დაფუძნებული, ეს არის პოლიტიკური საკითხი. ეს არის რაღაცა რაც ხელისუფლებამ, რავი, ხალხთან ურთიერთობაში უნდა გადაწყვიტოს, ჩაკეტოს თუ არ ჩაკეტოს საზღვარი, მაგრამ მე როგორც ინფექციონისტი გეუბნებით, რომ დაიბანეთ ხელები და ერთმანეთისგან, რავი, მეტრზე ახლოს არ მიუახლოვდეთ. მთავარია ინფექციონისტს თქვა, სადღაც შვედეთში აქვს სწორედაც და ან ხელისუფლებას თუ ვიღაცას ნდობა მოქალაქის. ხო და ეს არის სწორი. ანუ მოქალაქეს ერთი წუთიც არ ჭირდება იმისათვის, რომ მიხვდეს რას თხოვენ მას. ხელის დაბანას და პრობლემა იყო. ხო, ჩვენთან რა პრობლემა იყო რაღაც დროს. ჩვენ გაგვიჩნდა განცდა, რომ მოქალაქე, რასაც დღეს თუნდაც აი დღევანდელ საინფორმაციო გადაცემაში რაც ნახეთ, ხო? მოქალაქე არიგებს, ან არ უნდა რომ მიიღოს, შეიძლება ეს აქვსნათ მისი თავისუფლების სურვილით, მაგრამ აქ შეიძლება ვიკამათოთ, უბრალოდ ერთი წუთით უჭირდება სხვას, რომ მიხვდეს, რომ მოდი ნუ წახვა, თუ კი ამის შესაძლებლობა არსებობს და ვიღაცას ნუ ჩაეხუტები და თქვათ იგივე არ ვიცი მე რაღაც ამ პასუხისმგებლობებს გაიაზრებ, ეს ჩვენ გვჭირდება კამპანია ამისთვის. ხო, მე მაგაში არ გეთანხმებით, იმიტომ რომ მე არ მგონია ეგრე. არ იღებდა ამას. არა, ვაშა. 10 წუთი და ერთი თვე ამაზე იკამათა. არა, მე არ გეთანხმებით. თავისუფლებით განპირობებული. პირიქით ჩვენ შემთხვევაში ყველას არ ვეხები რაღაც კონტექსტებში ეს იყო პირიქით რაღაც დამატებითი ჯიბრის და სიჯიუტის ჩვენ ნახეთ არა ადამიანების ცუდი ქცევა არამედ ინსტიტუციების ცუდი ქცევა მოდი ეს გავმიჯნოთ მე არ ვთვლი რომ შვედები უფრო შეგნებული მოქალაქეები არიან და ქართველები ნაკლებად შეგნებული არა ჩვევის და ქცევის ამბებია ტორეს ჩვენი უბედურება მდგომარეობს ჩვენივე არასწორ ავტორიტეტებსა და უპასუხისმგებლო ინსტიტუციებში ანუ და ამ შემთხვევაში არ მომბერიდება და ვიტყვი ერთ მხარეს უპასუხისმგებლოდ იქცეოდა ეკლესია, მეორე მხარეს უპასუხისმგებლოდ იქცეოდა ხელისუფლება. ამან შექმნა და ამან აი ამ ორმა მოცემულობამ გაწირა ათასობით ამ ქვეყნის მოქალაქე უბრალოდ შიმშილისთვის და მთავარი ახლა ჩემთვის რა არის მნიშვნელოვანი უკან ვერ გადაახო მე არ მიყვარს ხოლმე ჩავლილ რაღაცებზე ლაპარაკი იმიტომ იმას ვეღარ შეცვლი მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია გავიაზროთ რეალური რაღაცა გამოცდილებიდან რაღაც დასკვნა გამოვიტანოთ და თუ კი ამას გავიაზრებთ და ამ დასკვნას გამოვიტანთ თავარი დასკვნა მე პირადად რაც გამოვიტანე არის ეს ამ ქვეყნის თავარი უბედურება მდგომარეობს არასწორ უპასუხისმგებლო ავტორიტეტებში და ხელისუფლებებში რომლებიც ზოგჯერ უპასუხისმგებლოდ იქცევიან ზოგჯერ ანგარებიანად ზოგჯერ ღორულად და უბრალოდ ამ ადამიანებს ამ ქვეყანაში ცხოვრება ჯოჯოხეთს გავს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით ცუდი ადამიანები გვმართავენ ვიდრე ჩვენ თვითონ ვართ კი ბატონო და მე მგონია რომ ქართველი ხალხი გაცილებით უფრო გონიერია ვიდრე ხელისუფლება რომელიც ცდილობს რომ ეს ხალხი დაარწმუნოს რომ თქვენ ხართ გიჟები რომ არ არიან გიჟები მე მგონი რეკლამის დრო არის ხო გითხეს ლაშა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დავიწყებ მე. დაიწყე ხო, ჩემი საყვარელი კაცი. შენი საყვარელი კაცი, რომელიც დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო შეგიყვარდება, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემა გვაქვს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის და ფუკუიამას დემოკრატიის ფრონტის პირა ცენტრის თანამშრომლობით მომზადდა ეს წიგნი. პირადად ნინო ევგენიძეს უნდა უთხრა მადლობა ამ სიამოვნებისთვის. წიგნი, რომელიც არ მგონია რომ მხოლოდ ასე ვთქვათ პოლიტიკაში ჩახედული ადამიანისთვის იქნება საინტერესო. ვფიქრობ რომ არ ვიცი, სტუდენტით დაწყებული და მათთვის კი ვისაც ამერიკაში ყოველთვის ეჭვი ეპარებოდა და დღესაც არ უყვარს ეს შესანიშნავი და ჩემი საყვარელი ქვეყანა მათთვისაც კი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება. ეს წიგნი არის
ძალიან ბევრი მიზეზის გამო მნიშვნელოვანი. არის საოცრად ამაღელვებელი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის შესანიშნავად დაწერილი, შესანიშნავი ენით დაწერილი და ასე ვთქვათ გამტკიცებული არის იმ კონკრეტული ფაქტებით, რომელშიც ასე ვთქვათ ძალიან ღიად და გულწრფელად გვიყვება მაკეინი, რომელიც ამ წიგნს როდესაც წერდა უკურნებელ სენს ებრძოდა, ფაქტობრივად იცოდა კიდეც, რომ ძალიან ცოტა ქონდა დარჩენილი და ასე ვთქვათ, გადაგვიშალა გული. წიგნში მიმოხილული აქვს თითქმის ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის უშუალო მონაწილე ყოფილა, დაწყებული არ ვიცი ყალბი ნაციონალიზმიდან დასრულებული საქართველოს ამბებითაც კი, უამრავი ქვეყნის ჩამონათვალია, სადაც ასე ვთქვათ ეცადა თავისი წვლილი შეეტანა და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მაინც ის არის ამ წიგნში, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი რაკურსით ვხედავთ ამ დიდ ქვეყანას, რომელიც ყოველთვის არის მზად, რომ მიუხედავად იმისა, როდესაც ვთქვათ, შეცდომებიც არის და წარმოუდგენელია, როგორც თავად მაკეინი ამბობს, 60 წელი იმსახურო ამ ქვეყნისთვის და ამისი ძალიან დიდი მადლობელი არის არიზონელ ხალხს უძღვნის ამ წიგნს და სწორედ მათ ეუნება მადლობას იმისთვის, რომ საშუალება მისცა თავისი რაღაცა ადგილი მოეძებნა ამერიკის ისტორიაში და წარმოუდგენელია ამდენი წლის მანძილზე მოღვაწეობის დროს არ დაუშვა შეცდომები, მაგრამ როგორია ამ შეცდომების საკუთარი თავის მიერ ფხილება, აღიარება და ეს აქცენტები არის ალბათ ყველაზე საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი. რამდენიმე ნაწილად შეგვიძლია დავყოთ ეს წიგნი, რომელიც თავისთავად დაყოფილი აქვს კიდევაც თავად ავტორს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ მაგალითად იმიგრანტების თემა, რომლითაც საერთოდ ამერიკას როგორცაც ყველაზე უძლეველს და ლამას და მშვენიერს და მდიდარს მოიხსენიებს და ისეთი სიზუსტით ხსნის იმიგრანტების მნიშვნელობას ამ ქვეყანაში, რომლებიც ასიმილირებით და თავიანთი კულტურის ჩამოტანით, ასე ვთქვათ, ამ ქვეყანაში და გაზავებით ქმნიან ამ ქვეყანას, რომლის გარეშეც უბრალოდ წარმოუდგენელია საერთოდ არსებობა ამ ქვეყნის და ის რომ ერთადერთი აქ ჩამოსული ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, ყველაზე დაბალი საფეხურიდან იწყებს, ასე ვთქვათ, ყველაზე დაბალი ანაზღაურებადი სამსახურიდან იწყებს, ასე ვთქვათ, ცხოვრებას. მას, ასე ვთქვათ, ყველაფრის რწმენა შეიძლება კონდეს თავისი ღმერთის, თავისი წინაპრის და ასე შემდეგ. ერთადერთი რაც არის, ამერიკულ ღირებულებებთან შეზავება და თანაცხოვრება უნდა ისწავლოს მან, იმიტომ რომ ამერიკულ ღირებულებას აქვს ამბიცია, რომ თქვას ის არა მხოლოდ საკუთარი ქვეყნის, არამედ ყველა სხვა დანარჩენი სამყაროებისთვისაც უფრო კეთილის მომტანია, ვიდრე ვთქვათ დამაზიანებელი, რაც ასე ვთქვათ, მათ ისტორიაში კიდეც არსებობს ხოლმე. სწორედ კონკრეტულად აი ამ საკითხის, ასე ვთქვათ, ხაზგასასმელად მას მოყავს მაგალითი, როდესაც ძალიან ამაღელვებელი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი რაღაც ეპიზოდებში მართლაც სრემლი მოგადგებათ, იმდენად გულწრფელად ყვება, მაგალითად, როდესაც ერაყში 600 ჯარისკაცი ფიცდებდა ამ სცენას და რომ ამათი უმრავლესობა იყო სხვა ქვეყნის მოქალაქე და რომ ისინი რომელსაც იცოდნენ კიდეც, რომ რაღაც შეცდომებშიც ხელოვნურად იყვნენ, ასე ვთქვათ, შეყვანილები, როგორ გულწრფელად და ბოლომდე იბრძვიან, რომელსაც შეიძლება არც ერთმა ამერიკელმა სხვა ქვეყნისთვის ასეთი დიდი მსხვერპლი არ გაიგხოს. ის, ასე ვთქვათ, სახელობით იხსენებს და სახელებით და გვარებით გვიყვება ამ ჯარისკაცების შესახებ, ახსენებს მაგალითად 24 წლის ახალგაზრდას, რომელიც თორსები ლატვიიდან ჩამოვიდა და რაღაც 2 წლის თავზე უკვე იღუპება ასეთ ბრძოლაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ის პუნქტი, როდესაც საუბრობს და იხსენებს თვითონ ვიეტნამში ყოფნის ტყვეობის თემას და აი ზუსტად რაღაცა ღირებულებითი შეუთავსებლობა ახსენეს შენ წინა ნაწილში და ძალიან კონკრეტული ეპიზოდი მოყავს, გაუსაძლის ამბებზია საუბარი, ძალიან მტკივნეულზე და ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან მოკლედ რა ვიცი, ძალიან გამიჭირდა ამ რაღაცების კითხვა, იმიტომ რომ თვითონ წამების მექანიზმზე და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ასე ვთქვათ, გაწამებენ, ის ამბობს, რომ შენ გრჩება, ნამდვილად გრჩება ის ბოლო ხაზი, რომელიც ყოველთვის გაფიქრებინებს იმას, რომ შენ არასოდეს ისე არ მოიქცევი, როგორც ვთქვათ, შენ გექცევიან და ეს იყო ალბათ ის, რაც გვაძლევინებდა და ყვება მნიშვნელოვან ამბებს ასევე, მაგალითად, აი ზუსტად ციხის, როდესაც მისმა თანამესაკნემ, ასე ვთქვათ, მოიფიქრა, მაშინ გვეცვა ლურჯი ფორმებიო და რაღაც მომენტში პატიმრობთან მდგომარეობის შემსუბუქების მიზნით, ხელშეწყობის მიზნით, რაღაც ამანათების
გამოგზავნა დაუშვეს, მოკლედ ნებადასრული გახდა და იქ კაშნეები, რაღაცა ქუდები, რაღაცები არსებობდა, რომლიდანაც ამ მისმა თანამესაკნემ შეკერა ამერიკის დროშა, ბამბუკისგან ნემსი გააკეთა ამერიკის დროშა, რომელიც თავის ფორმას გამოაკრა და ყოველთვის სამხედრო ფიცვდებდითო, ამას ვკიდებდით და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი რიტუალი ჩვენთვის იქ და მოკლედ შემდეგ იპოვეს ეს ფორმა, სასტიკად ცემეს მისი ავტორი, ასე ვთქვათ და შემდეგ მან ისევ გააკეთა, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა ეს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ის ფაქტი, როდესაც მაკეინი ასე ფეხ და ფეხ მიუყვება და გვიყვება მისი 2008 წლის საპრეზიდენტო კანდიდატობის საკითხებს. და ეს არჩევნების კულტურისთვის მე ვფიქრობ, რომ არის მართლა რაღაცნაირად სახელმძღვანელო, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი, როდესაც მათ რაღაცა ფული აღარ აქვს, როდესაც კამპანიას პატარავდება, სტაფისგან იცლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რაც მათ თავს დაატყდათ, ასე ვთქვათ, ტროლები ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი და შეთქმულების თეორიებით გამო, როდესაც მათ ასე ვთქვათ რასისტულ გამონათქვამებში მათი მხარდამჭერების რაღაცა კოლაჟებს ააწყობდნენ და თქვათ ეს ხდებოდა მოწინააღმდეგე მხარისთვის მათთვის ძალიან დიდი დამტყმელი ძალა და სწორედ ის ფაქტი რომ ამ მიმართულებით ძალიან დიდი სიფრთხილე ჩადეს კამპანიაში რომ ნებისმიერი პატარა მიმიკაც კი თვალის ჩაკვრა იქნებოდა ეს თუ გადაჩურჩულება შეიძლება ყოფილიყო ყველაზე ესეთი დიდი მიძინებული დემონის გაღვიძება ჩვენი ძალიან სამარცხვინო ნაწილის ისტორიისო ის ამბობს, ამიტომ ამ მიმართულებით ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ გადახედეს ამ ნაწილს, იმიტომ რომ ეს ბრალდებები იყო მეტად უფრო სასტიკი ვიდრე ვთქვათ ეს კონკრეტული ვთქვათ ობამას მიმართ ამბები იყო და ესეთ მნიშვნელოვან რაღაცას ამბობს რომ ჩემი გამარჯვება არჩევნებში ოპონენტის არჩევა რაღაც ახალსა და მნიშვნელოვანს ამბობდა ჩვენ ქვეყანაზე ობამას გულისხმობს და ჩემი არჩევა მსგავს ვერაფერს გამოიწვევდაო და ამიტომ ამ თვალსაზრისით აი ამ წაგებასაც როგორ ღირსეულად იღებს. აი ეს არის ალბათ ძალიან დიდი ამბავი. ნუ ძალიან დიდი ქვეთავია ცხადი არაბული გაზაფხულის მიმოხილვა, როდესაც იწყებს კონკრეტულად ტუნისელი ახალგაზრდის სასტიკი ისტორიით, აქეთ უკვე რუსეთის ამბავი და მას გაუვარდა სახელი სენატში საქართველოს დამცველის, აქტიური საქართველოს დამცველის და ეს ბუნებრივია ასეც იქნებოდა, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად იყო ჩახედული ამ ამბებში და ძალიან გული წყდებოდა, რომ როგორ მოტყუდა დანარჩენი სამყარო, რომ 2007 წელს პუტინმა მოდერნიზაციის პირობებში თითქოს გადაწყვიტა, რომ შეცვლილიყო და შეეცვალა, ასე ვთქვათ, თავისი თამაშის წესები და გული წყდებოდა იმაზე, რომ ამდენი ამბის მნახველ პოლიტიკოსებსაც კი, ასე ვთქვათ, ჯეროდათ ამ ყველაფრის, რომ ეს ასე იქნებოდა, იქ პოლიტკოვსკაის ამბავი მოხდა, შემდეგ უკვე ლიტვინენკოს ამბავი იყო, იქ ესე იგი ერთმანეთს მიყოლებული ეს ფერადი რევოლუციის ამბები და რა თქმა უნდა უკვე დაგვიანებული იყო და ძალიან ესეთ მნიშვნელოვან რეპლიკას ამბობს, რომ მე ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ თითქოს რაღაცა პირადი ის მქონდაო და სწორედაც ასე ამბობს ის, რომ პირადი, როდესაც საქმე ეხება ადამიანს, რომელიც ცდილობს ჩვენ რაც შევქმნით მთელი ცხოვრების მანძილზე, რის გავრცელებასაც დანარჩენ სამყაროში მოვახმარეთ ამდენი ენერგია, ამდენი ინსტიტუცია და ასე შემდეგ, როდესაც საფრთხე ექნება ლიბერალურ ღირებულებებს, აუცილებლად პირად, ასე ვთქვათ, პირად მტრად მოვიაზრებ მტერს. კიდე არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ის, რომ მაგალითად იცით, რომ ცნობილი გამოძიების შედეგად გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამერიკულ ციხეებში ძალიან ცუდად იყო საქმე და წამების და ესე იგი კონკრეტული ფაქტები ჩაუვარდათ. ეს იყო CBS-ის 60-წუთიანი გადაცემა, ნიუ-იორკერმაც იქვე დაწერა აბუ ღრაიბის ციხეში მომხდარი ამბების შესახებ და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი მოხდა ასეთი რაღაც, დადგა ხო ამის წინაშე ეს ამხელა ქვეყანა, რომელიც საპირისპიროს ქადაგებს, ასე ვთქვათ და მაკეინი წერს, რომ გაოგნებული ვიყავიო, თუმცა სენატის თავდაცვის კომიტეტის უფროსი წევრი ვიყავი და ერახში ომის დაწყებისთვის მხარი მქონდა დაჭერილი. ვიყავი გადამდგარი ოფიცერი ომის ტყვეობის დაკითხვებისა და წამების საკუთარი გამოცდილებით. და კარგად ვიცოდი ჟენევის კონვენციასაც და ცხადია ყველას გაკვირვება იყო, რომ როგორ შეიძლება რომ მე არ ვცოდნოდა ეს და ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ამბობს აქ ასევე იმის შესახებ, რომ
იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ კი, მაგრამ ალ-ქაიდა იმდენი ზიანი მოგვაყენა ჩვენ, რატომ შეიძლება რომ ასე დიდ დროს უთმობდეთ და ამ წამების ამბებზე ასე რეაგირებდეთ და ის ამბობს ასეთ რამეს, რომ როდის მერე გახდა ამერიკა ალ-ქაიდას სტანდარტებთან გატოლებული, ხო? და ყოველთვის აი მთელი ეს წიგნი არის ამ ღირებულებების, ასე ვთქვათ, ამ ღირებულებებზე საუბარი, ამ ღირებულებების, ასე ვთქვათ, გადავრცელება მთელ ქვეყანაზე და სწორედ ის არის მთავარი, რომ მიუხედავად ამდენი შეცდომისა, რომელიც წარმოუდგენელია, მართლა წარმოუდგენელია, ალბათ ასეთი დიდი ქვეყნის შემთხვევაში არ იყოს, როგორია ამ თვალში ჩახედვა ამ შეცდომებს, აღიარო პირველ რიგში და ასე ვთქვათ, ასეთი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშისგან, როგორც მაკეინი იყო, რომელიც არ ყოფილა, ასე ვთქვათ, პრეზიდენტი და ხელისუფლება, რომელსაც ასე ვთქვათ, რამეში ასე ყოველთვის წინააღმდეგობაში იყო და ეს იყო ჩემი კომფორტული მდგომარეობა, ასე ამბობს ის და დგარა ძალიან მნიშვნელოვანი სიტუაციების წინაშე, როდესაც მაგალითად ამ უმრჩეველს ხვდებოდა და აი უკვე ისეთი გაწაფულები ვიყავით, ვინ რა შეკითხვის დამსმელი იყო, რომ ზუსტად მივხვდი, რომ ქალი რომელიც წამოდგა, რომ ეხლა აუცილებლად რაღაც კრიტიკულს მეტყოდა და სწორედ ეს იყო ერახში დაღუპული 22 წლის ბიჭის დედა, რომელმაც არაფერი, უბრალოდ მას თხოვა, რომ ამის სახსოვრად სამაჯური, შავი სამაჯური გაეკეთებინა და სწორედ ეს არის ძალიან დიდი პუნქტი არის ამ სწორედ ამ ტროლების თემაზე. რუსეთის მხილებაზე ბუნებრივია ახლა მაკეინის ამის გარეშე არც იქნება. ის რომ რეალურად უკვე ფინალისკენ ის ამბობს, რომ 21 საუკუნის მთავარი გამოწვევა ბუნებრივია იქნება ჩინეთი. იმიტომ რომ არ შეიძლება ჩინეთთან ჩვენ დაკმაყოფილდეთ მხოლოდ სავაჭრო მიმართულებით და რომ იქ ძალიან ბევრი რამე არის ძირეულად შესაძლებელი, თუმცა დღეს ამ ეტაპზე ის ამბობს, რომ მთავარი გამოწვევა და მთავარი საფრთხე სამყაროსთვის ეს არის ვლადიმერ პუტინი. ძალიან მნიშვნელოვანი არის მისი როლი თვითონ, როგორც აი აღმოსავლეთი იქნება ეს თუ ახლო აღმოსავლეთის საქმეებში და ის ყოველთვის ხაზს უსმევს იმას, რომ კი, ალბათ შეიძლება ვიღაცისთვის უცნაურადაც კი ჟღერდეს, რომ გინდოდეს ამერიკას დაემსგავსოს დანარჩენი სამყარო, მაგრამ თუ და ის ამბობს ესეთ რეპლიკას, რომ ჩვენ ხშირად ჩვენთან ავიწყდებათ, რამ ხელამნიშნულობა აქვს ნებისმიერ მოვლენაზე, რას ვიტყვით ჩვენ და ასევე რაზე დავდუმდებით და რაზე არ გავაკეთებთ კომენტარს და მართლა ასე არის, ხო? იგივე რეიგანის მაგალითი მოყავს, როდესაც არ ვიცი, საბჭოთა დისიდენტებს აძლიერებდა თურმე რადიოთი გამოჟონილი მათი ასე ვთქვათ მხარდამჭერი გამოსვლები და ასე შემდეგ. 91 წლის ასაკში წერდა ის და ამბობს ეგეთ რამეს, რომ ნახევარწება მართლა მოგზაურობაში გაატარა. უმნიშვნელოვანესი არის ეს ალბათ სწორედ ეს გასწრები და ხშირად პეიზაჟი უფრო მალე იცვლებოდა, ვიდრე ადამიანების გაცნობას ვასწრებდიო ის ამბობს და ალბათ ეს არ ვიცი, სკოლასაც ვერ ვითვლიდი, რამდენი სკოლა მაქვს გამოცვლილიო და სწორედ ის, რომ განსხვავებული ადამიანების ერთობა, რასაც ის ყოველთვის ხაზს უსმევს და ყოველთვის ამით ამაყობს, რომ ამერიკა რეალურად არის ეს და მთავარი ღირებულებები, რაც არის ადამიანის უფლება, ეს რო უნდა იყოს გასათვალისწინებელი. ის ძალიან გახარებული იყო, როდესაც მისი დიაგნოზი, ასე ვთქვათ, გავრცელდა და ყოველთვის ცნობილი გახდა და ობამამ დაწერა ტვიტერზე, რომ კიბომარიცის ვის დაეჯახა და მიდი მიაწექიო, რომ ეუნებოდნენ. მაკეინი დაიტირა ყველამ, ვისაც მოსწონდა და არ მოსწონდა იმანაც. ჩვენ ვიცით, რომ მას ჰქონდა ბოლოს ნათქვამი, რომ ტრამპს აუგზავნა მის საკუთარ პანაშვიდზე მისვლა. ძალიან გულისწყდებოდა ბევრი მიზეზის გამო, ის ამბობს, რომ ბოლოს 5 დღიან ტურნეში იყო და ადამიანის უფლებები არსად არ ახსენა, მათ შორის ვიეტნამს იხსენებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა ვიცი, ძალიან ბევრი ამბავი არის აქ, რომელსაც ბუნებრივია დღეს ვერ მოვასწრებ და ბევრი მიზეზით მინდა გურჩიო ყველა ადამიანს ამ წიგნის წაკითხვა, იმიტომ რომ აი ბოლოს განსაკუთრებით თუ გახსოვს, ჰოუმლენდზე იყო ძალიან დიდი გამოხმაურება და ასე ვთქვათ, იქ ფინალით უკმაყოფილ ხარ სერით ერთ-ერთში არ ვიცი, როგორ გითხრათ, უბრალოდ ძალიან გავს ეს ყველა
ყველაფერის იმას, რასაც თქვათ იგივე სერიალში ნახოთ. მე ამ მაგალითს მხოლოდ იმიტომ ვამბობ, რომ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მაყურებელი და მკითხველი მოვიზიდო ამისთვის. ბედნიერი ვარ, ამბობს ის, რომ ანუ ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ, რომელსაც მომეცა საშუალება, რომ ჩემ ქვეყანაში მემსახურა ძალიან დიდხანს და განსაკუთრებული სიყვარული არიზონელ ხალხს, იმიტომ რომ იქ დაცხოვრდა თავის დროზე ცოლთან ერთად, ბევრ შვილებთან ერთად და რა თქმა უნდა დასასრულისკენ ის ასე ვთქვათ სათითაოდ ყველა სცენარეს და ხეს ეფერება და ძალიან გულის ამაჩუყებლად აღწერს ამ ყველაფერს. მისი ცოლისვე სინდი მაკეინის ბოლო სიტყვები არის სწორედ წიგნის უკანაყნაზე და ჩვენ ყველამ ვიცით და კიდევაც არის გამტკიცებული, რომ უკეთესი მეგობარი საქართველოს შეერთებულ შტატებში არ ყოლია და ეს ნამდვილად ასე იყო, იმიტომ რომ ის ძალიან ბევრი დეტალი ახლა, რომელსაც მე ვერ ვასწრებ, როგორი ჩვენი მხარდაჭერა იყო ეს 2008 წლის ამბის შემდეგ იქნება ეს და ასევე რეპლიკა, როდესაც ის ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი ძალიან იმედგაცრუებული იყო, რომ რაღაცნაირად ამ ევროპელმა მხარდამჭერებმა საბოლოო ჯამში ის საფუძვლიანი თანადგომა არ გამოაცხადეს, უბრალოდ რაღაცნაირად რუსეთთან მაინც ენის წაიკეკლუსეს და მაკეინი სააკაშვილს ეუბნება ამ წიგნში როგორც წერს, რომ ისინი აუცილებლად მიხვდებიან ერთ დღესაც, რომ ეს არასწორი იყო. მოკლედ ჩვენი მხარდამჭერა და უმნიშვნელოვანესი მოვლენა ბევრი თვალსაზრისით და მინდა რომ მართლა ყველას გირჩიოთ, სადაც ნახავთ დაუცხრომელი ტალღა. მარკს ალტერთან ერთად აქ ეს წიგნი მომზადებული, მისი თითქმის ყველა წიგნის, ასე ვთქვათ, თანა კი ბატონო და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რაც შეება ბევრმა ადამიანმა წაიკითხოს, იმიტომ რომ ნამდვილად გულწრფელად გეუბნებით, რომ შესანიშნავი ენით დაწერილი, ასევე შესანიშნავად თარგმნელიც ვახსენოთ აუცილებლად და ზაზა შენგელიას თარგმანი არის და რა ვიცი ძალიან საინტერესოა. აი სადაც არ უნდა გადაშალოთ, ნახე, რამდენი ის ადგილი მაქვს მონიშნული იმისთვის, რომ რაღაცნაირად ამონარიდები. შესანიშნავი წიგნია და იცი რა არის თვითონ ამ წიგნის და თვითონ მისი პროტაგონისტის მთავარი, ასე ვთქვათ, ცხოვრებისეული, ბიოგრაფიული კონცეფცია, როგორც პოლიტიკოსისა, იყო მკაფიოობა და თანმიმდევრულობა. რაც როგორც ჩანს საერთოდ ეს პოლიტიკას და პოლიტიკოსებს ახასიათებთ, ახლა სადაც არსებობს მსოფლიო ისტორიაში ტალეირანი და მისი ცვალებადობა ბუნებრივია, თანამედროვე პოლიტიკოსებში არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ შეიძლება ერთ დღეს ერთს ამბობდნენ მეორე absolutურად სტაბილიზიროს და პრინციპში შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს, რომ მაკეინი რაღაცნაირი იხმაროთ მის ერთგულებას. უგნებავთ იდეალებისაც, ხო? მაგრამ ფაქტია, მით უმეტეს იმ პოლიტიკურ პოსტმოდერნისტულ სამყაროში, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ, თუნდაც ამერიკის პრეზიდენტის მოქმედი პრეზიდენტის სახით, რომელიც მართლაც რაღაცა ურთიერთშეუსაბამოებების და კონტრასტების, ესე ვთქვათ, ნათელი გამოხატულებაა, ან თქვათ, აღარ მინდა სხვაზე გავავცელო, ხო? თვითონ მაკეინის პოზიციაც იგივე პუტინიზმის მიმართ, იგივე აი ამ კგბ-ს ოფიცრის მიმართ, რომელზეც ეს მისი ტერმინია, თავისთავად ცხადია, ხო? შეიძლება ვიღაცას ეჩვენებოდა, რომ ძალიან ხისტია. სინამდვილეში კი ის არის ძალიან თანმიმდევრული და ძალიან ალბათ კი არა, სწორედაც მნიშვნელოვანია. ის ძალიან მკაფიო იყო, თქვათ, ისეთ სისტემასთან და ისეთ ფსიქოტიპთან, პოლიტიკურ ფსიქოტიპთან, რომელსაც ესმის მხოლოდ, ასე ვთქვათ, მკაფიო ხმა და რომელიც, ასე ვთქვათ, კომპრომის, დიპლომატიას შემთხვევაში სისუსტედ, ხო? სხვაჩვერის ეს ახასიათებთ, იგივე თქვათ, მაკეინის ამ წიგნში ეხება ამას გარკვეული თვალსაზრისით. მე გამახსენდა ვლადიმერ ბუკოვსკის წიგნი, დიდი დისიდენტის, რომელიც რამდენიმე თვის წინ გარდაიცვალა, რომელიც სხვაჩვერის იხსენებდა ჯიმი კარტერთან შეხვედრას მოიხსენება 80-იან წლებში რეიგანამდე კარტერი იყო, სადაც ის ამბობდა, რომ კარტერი იმდენად არამკაფიო იყო ბრეჟნევის მიმართ და ბრეჟნევის მიმართ და ის იყო მსხვერპლი, ხო, ბუკოვსკი, რომ ისიც კი შევატყვე თუ როგორ ნერვიულობდა ჩემთან შეხვედრის დროს.
იყოს. კარტერი ნერვიულობდა, რომ ის ფიქრობდა, რომ რა რეაქცია ექნება ბრეჟნევს, რა რეაქცია ექნება საბჭოთა კავშირს, ანუ რეაქცია რა შეიძლება და ყოფილიყო. ხო, რაღაც უხერხულობა შეიქმნებოდა ეხლა რა ბოლო-ბოლო რას დაუშავებდა, ან დემს დაუშავებდა ვერაფერს განსაკუთრებულად, როგორც გამოჩნდა კიდეც რამდენიმე წელიწადში საბჭოთა კავშირი ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისე როგორც სულ ეს შეუსამამოა ძალები დღევანდელ ამერიკასა და დღევანდელ რუსეთს შორის. მაგრამ ბუკოვსკის აი ეს შტაბ-ეშტილება თუ როგორი არამკაფიო იყო და როგორი ნერვიულობდა, პირდაპირ ის წერს, რომ ცახცახებდა კიდეც. რომ აი რა რეზონანს გამოიწვევს ეს, რომ მე ბუკოვსკის ვხვდები. ეს იყო ძალიან დამაფიქრებელი მისთვის. თუმცა მას ნუ ბუნებრივია ის იყო რეიგანის მეგონი გაიჭედა ლაშასთან ინტერნეტი. კი, და ბოლო რეპლიკას წავიკითხავ და გააგრძელე ამ ქვეყანაში ადამიანს ყოველთვის შეუძლია პირადი ინტერესების დაკმაყოფილებაში გატარებული ახალგაზრდობის შედეგებს დააღწიოს თავი და დარჩენილი ცხოვრება ზოგად საკაცობრიო ფასეულობებისთვის ბრძოლას მიუძღვნას. აქ კლასის ოროსანთა რიგებიდან შენი პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატად წარდგენამდე შეგიძლია მიხვიდე და გამახსენა მილერი, რომელიც წერდა, რომ ესე იგი ამერიკაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაუშვას ამის ალბათობა, რომ პრეზიდენტი გახდება ერთ დღესაც და კი და ამ ქვეყნის ძალაც ალბათ სწორედ მაგის გამოსხივებაში, რომ და თავისუფლების შინაარსი ხო ზუსტად მაგაშია, რომ ადამიანს ჰქონდეს შეცდომების დაშვების შესაძლებლობა, იმიტომ რომ სწავლა თუ კი რავის სწავლა არის შესაძლებელი, ყველაზე უკეთ და ყველაზე მყარი ცოდნა გაქვს მაშინ როცა შენ შეგიძლია რომ შეცდომები დაუშვა, პასუხისმგებლობა აიღო საკუთარ შეცდომებზე და აქედან რაღაც ისწავლა გააგრძელოს ცხოვრება და ხო აი ხა მეორე მაგალითიც გავახსენე და ზოგადად ახასიათებს ეს მიდგომა თავისუფალ სამყაროს. ხო და ჩვენ გვახსოვს მაგალითად უინსტონ ჩერჩილის მაგალითი, რომელმაც პირველ მსოფლიო ომში მის მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ შეიწირა ძალიან ბევრი ჯარისკაცის სიცოცხლე, იყო ჩავარდა ოპერაცია, იყო ძალიან დიდი შეცდომა, მაგრამ როდესაც დაიწყო მეორე მსოფლიო ომი და დადგა საჭიროება, რომ საჭირო იყო უჟმური ჯიუტი და ასე ვთქვათ, მებრძოლი, მკაფიო პოლიტიკოსი ქვეყნის სათავეში, უინსტონ ჩერჩილი გახდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი და მან ეს ომი მოიგო. ანუ ძალიან პაციფიზმი ის რაც ჩემბერლენს ჰქონდა, უხენის ხო, იმიტომ რომ ჰიტლერის მიერ ჰიტლერი ძლიერდებოდა და რაც თავარია ჰიტლერიც ზუსტად მასი აღიქვამდა, ჩვენ გვახსოვს მისი რეპლიკა, როდესაც მან თქვა, რომ შეხვედრა ერთ-ერთი შეხვედრის მერე თქვა, რომ ესენი სუსტი ადამიანები არიან და მან პრაქტიკულად სისუსტეთ აღიქვა დიპლომატიის ენა და დაიწყო ამან გამოიწვია რეალურად ძალიან ბევრი კატასტროფა საბოლოო ჯამში და ჩეხოსლოვაკია ასე ვთქვათ გადაყლაპა. და ჩვენ მისი ოკუპაცია ჰიტლერის მხრიდან. მაკეინი იყო ზუსტად ის პოლიტიკოსი, რომელიც ნაკლებობასაც სამწუხაროდ ბოლო დროს განიცდის, ჩემი აზრით ევროპაც და ნაწილობრივ ამერიკაც, აი ზუსტად ამ კაფეობის, იმიტომ რომ მაკეინი იყო გამონაკლისი, რომელსაც პირადი შეხება ჰქონდა იმასთან, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ჩვენც მოგვიწია ამასთან არათუ შეხება, არამედ ცხოვრება. და მაკეინმა ზუსტად იცოდა და ამას ასხივებდა ყოველთვის. თანმიმდევრული პოლიტიკოსი მაშინ არის, როცა მყარ ღირებულებით საფუძველზე დგას. მაშინ გამოდიხარ შენ თანმიმდევრული და აღარ გიწევს წინ და უკან ხტუნაობა და მაგიტო ესმოდა რუსების ლოგიკა. მან იცოდა რომ და მაკეინი ასე რაღაცას ამბობს, რომ ეს შეთქმულების თეორიები ახლა ინტერნეტის შედეგად კი არ დაწყებულა, ამიტომ იყო ის ასე ვთქვათ, უფრო გამოწრთობილი ვიდრე სხვები. მას, რომელსაც ძალიან ბევრი რაღაც დააბრალეს იგივე ვიეტნამის დროს, ხო? ეს იცოდა ეს შეთქმულებები და ყოველთვის არსებობდნენ ასეთი პოლიტიკოსები 2000 წელსაც, როდესაც 11 სექტემბერს ასეთ თიკითხვა იყო ნეტა მართლე სინამდვილეში რა მოხდა, ასე რო კითხულობენო. ხო, რა თქმა უნდა. და ეგ იყო და ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი მეგობარი, მართლაც ძალიან დიდი მეგობარი, იმიტომ რომ ზოგადად თუ დავაკვირდებით, თქვათ ჩვენი მხარდაჭერა, თუნდაც 2008-ში პირველი მხარდაჭერა ჩვენთვის ყოველთვის მოდის ხოლმე იმ ქვეყნებიდან, რომლებიც თვითონ იყვნენ საბჭოთა კავშირის მსხვერპლები. თქვათ იგივე პოლონეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ანუ საკუთარ თავზე ვისაც გაბოს და ვინც იცის რა ლოგიკით ხელმძღვანელობს რუსეთის აი ეს ძერჟავა, ეს რაღაც საშინელი პოლიტიკური მექანიზმი, როგორ ფიქრობს
საერთოდ და მათ ზუსტად იციან რომ როგორც კი ამას ძალას არ დაუპირისპირებ და ხის ძალას არ დაუპირისპირებ ის უკან არ დაიხევს ანუ მისთვის ეს ყოველთვის ნიშნავს შენ სისუსტეს და პირიქით ის თulis რომ უნდა გადმოლახოს და კიდე უფრო ღრმად შემოგიტიოს რაც პრინციპში მართალიც გამოდგა იმიტომ რომ ეს აღიქვეს მხოლოდ მას შემდეგ რაც უკრაინაში შექმნეს პრობლემა ეხლა უკვე ხვდებიან რომ უკრაინას თუ დაუთმობენ მე კიდე სხვაგან შეიქმნება ანუ რუსეთს რამდენსაც დაუთმობ იმდენ პრობლემას შექმნის და სამწუხაროა რომ საქართველოს არ აღმოჩნდა საკმარისი მაგალითი ამისთვის კი ამის შესახებაც არის ზუსტად აქ კი და იქ ყოველთვის არსებობს ესეთი ცდუნება იმის რომ ამ ყველაფერს შეხედონ განსხვავებულად და თქვან რომ მოდი უსაფრთხოდ ვიგრძნოთ ეხლა ცოტა ხანი თავი და ჩავთვალოთ რომ ის ხალხიც რაღაცა გაიზრდება და სხვანაირად მოიქცევა მაგრამ ანუ მე რამდენი წრეზე ეს ყველაფერი ესე არ ხდება იმიტომ რომ ის ლოგიკა რითიც რუსული პოლიტიკური ელიტა ხელმძღვანელობს არც არ წასვლა არათუ არც არ წავიდა ჩვენ ვნახეთ რომ ზუსტად ამ არასაკმარისი რეაქციების გამო ისინი უფრო და უფრო თავხედურ ნაბიჯებს დგამენ და უფრო და უფრო მეტ საფრთხეს უქმნიან გლობალურად სამყაროს და რაც მართალი იყო კიდევ ერთ საკითხში რაც ეხლა გამოჩნდა ხო და ეხლა ისმის ეს არც თუ მკაფიო მაგრამ მაინც ისმის უკვე ეს მესიჯები რომ სამყარო რომელიც ძალიან გლობალური გახდა როდესაც რა ვიცი გუშინ სადღაც 5000 კილომეტრიც იქით შექმნილ პროდუქტს საღამოს აგერ მაღაზიაში მიირთმევ თუ ყიდულობ ამ სამყაროში აღარ არსებობს ცნება უსაფრთხოება თუ კი 5000 კილომეტრის იქით ტირანიაა იმიტომ რომ იმ ტირანიის შედეგები შენც გეწევა აბსოლუტურად ესეა ზუსტად ამას გულისხმობდა მაკეინი რომ ჩვენ შეიძლება გვაწყობს ჩინეთთან კარგი ვაჭრობა მაგრამ შეუძლებელია ჩინეთი არ იყოს ჩვენთვის საფრთხე თუ კი იქ არსებობს კომუნისტური დიქტატურა და ეს სულ უფრო ნათელი და ცხადი ხდება და ეხა ამ წუთას თქვათ უკვე იძაბება სიტუაცია იმიტომ რომ ამერიკას უჩნდება ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი როგორ და რატომ გავრცელდა ეს ვირუსი ისე როგორც გავრცელდა რატო გვაქვს ეს შედეგები აი ძალიან გაგვიგრძელდა მე მგონი და რეკლამის დროც დაგვეწია ამასობაში და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ასევე საინტერესო წიგნებით დავბრუნდით რეკლამიდან და მეც შეიარაღებული ვარ მოსული სქელი წიგნებით. ეს წიგნი ჯერ კიდევ მაშინ ვიყიდე, როცა ის ბედნიერი დრო იყო წიგნის მაღაზიებში რომ დავდიოდით და ნელ-ნელა შევყევი, საკმაოდ სქელტანიანია, 1000 გვერდიანი წიგნია, თუმცა არ დაგაფრთხოთ, ძალიან კარგად იკითხება. წიგნი ეკუთვნის პოლ ოსტერს, ცნობილ თანამედროვე ამერიკელ მწერალს და ჰქვია 4321, ჯერჯერობით ჰქვია 4321, მე ვიტყვი რომ 4-3-2-1 ქვია რომ წაიკითხავ ამ წიგნის საკითხის მე ჩემი წიგნის სათაურიც ახსენო 38-3-1 პოლ ოსტერი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ავტორი იმიტომ რომ ჩემთვის იმიტომ რომ ის მუდმივად ცდილობს იპოვოს რაც ახალი ფორმები და არ მოყვეს ამბავი ასე ვთქვათ გაყვავული გზებით არიაროს ესეთი ტიპის ავტორია მის მას აქვს კიდევ ქართულ ენაზე არის კიდევ მისი ორი ძალიან მაგარი წიგნი ნიუ-იორკული ტრილოგია და მისნის ღამე ნიუ-იორკული ტრილოგია წავიკითხე ბევრი წლის წინ მე მგონი ჩემმა მეგობარმა თორნიკე ადამაშვილმა მათხოვა მაშინ და რო ვკითხულობდი მაშინ რომ მივხვდი რომ ხელში მეჭირა ძალიან საინტერესო მწერალი რომელიც მუდმივად გეთამაშება რომელიც მუდმივად თამაშობს სიუჟეტური ხაზებით, ფორმებით და შინაარსთან ერთად ერთგვარ თავგადასავალს ქმნის მისი წიგნების წაკითხვა და ვთქვათ მისნის ღამეშიც გამოყენებული აქვს ესეთი ფორმა, რომ ვკითხულობ რომანს და ამ რომანში კიდე იწერება რომანი და რაღაცნაირად არის მცდელობა, რომ ავტორმა დღის სინათლეზე გამოიტანოს თვითონ წერის პროცესი. წერის პროცესი, როგორც სამუშაო, როგორც უფრო ღრმა და ფილოსოფიური კავშირი ავტორისა ტექსტთან და ასე შემდეგ, მაგრამ 4321 მგონია რომ საყოველთაო აზრით და სრულად სამართლიანად არის მისი საუკეთესო ნამუშევარი, რადგან ამ წიგნში მან შეძლო ძალიან რთული ამოცანების შესრულება. ეხლა ავხსნი პირველში ეს შეეხება წიგნის სტრუქტურას. წიგნი არის მოგვითხრობს ამერიკელი ახალგაზრდის შესახებ, არჩი ფერგიუსონის შესახებ
რომელიც დაიბადა 1947 წელს, იმედია სწორად დავიმახსოვრე წელი, როგორც თვითონ ავტორი. და უცბად ჩვენ გვაქვს 4 ვერსია ამ არჩი ფერგიუსონის ცხოვრების და წიგნიც ესე არის დაყოფილი, იწყება 1-0, თან როდესაც არჩი ფერგიუსონის წინაპარი ბაბუა ჩამოდის ამერიკაში. აღმოსავლეთ ევროპიდან იღებს ამერიკის მოქალაქეობას და გვარს ფერგიუსონი, იმიტომ რომ ვერ გაიგებს საბაჟო თანამშრომელი სწორად მის გვარს და ეს შეცდომით დაწერს, როგორც ხდება ხოლმე და ესე მიგენი გახდება ფერგიუსონი და თავები არის დანომრილი ესე 1-0, 1-1, 1-2, 1-3, 1-4 და მე 2-1, 2-2 და ასე შემდეგ და ჩვენ ვიგებთ ერთი ამ 4 არჩი ფერგიუსონს აქვს საერთო დნმ-ი, ზუსტად ერთნაირი ბიოლოგიური და გენეტიკური მოცემულობა. ყავს ეს ერთი და იგივე მშობლები 4-ვე ვერსიაში, დედა როუზი და მამა სტენლი. 4-ვე ვერსიაში დედა არის ფოტოგრაფი და მამას აქვს საოჯახო ბიზნესი, ვაჭრობს საყოფაცხოვრებო ტექნიკით, მაგრამ 4-ვე ვერსიაში გვხვდება იცვლება სხვადასხვა მცირე მოცემულობები და ეს მცირე მოცემულობები განსაზღვრავს არჩი ფერგიუსონის 4 განსხვავებულ ცხოვრებას, 4 განსხვავებულ ვერსიას. ნუ ოსტერია თავიდან ბოლომდე, მაგრამ ეს არის უკვე ძალიან დიდი ოსტატი ოსტერი, მოდი ესე ვთქვათ, ან თუ კი ნიუ-იორკულ ტრილოგიაშიც და მისნის ღამეშიც ჩვენ ვხედავთ წერალს, რომელიც ცდილობს იპოვოს რაღაც საინტერესო ფორმები და ახერხებს კიდეც ამ საინტერესო ფორმებთან გამკლავებას, ამ წიგნში ეს არის ასული უმაღლესი. კი, აი აქ უკვე ხვდები, რომ ეს ადამიანი არის მესი რა, ამ თავის საქმეში, ან მართლა ძალიან დიდი ოსტატობით დაწერილი წიგნია. ეს არის წიგნი, რომელშიც არსებობს ასევე ძალიან ბევრი ბმა სხვადასხვა ლიტერატურულ ნაწარმოებებთან. აქ შეხვდებით საკმაოდ უცნაურ დაპირისპირებებს, ასე ვთქვათ. მაგალითად, ერთ-ერთ მომენტში არჩი ფერგიუსონი, რომელიც კითხულობს თამაში წვავის ყანაში, ჯერომ სელინჯერის, უცბად გააკრიტიკებს სელინჯერს, რომელიც ამბობს, რომ დევიდ კოპერფილდის სისულელია, ასე ვთქვათ, წიგნის დასაწყისში ასე წარადგენს თავის პერსონაჟს, რომ რასაც მე გიყვებით, ეს არ იქნება რაც მოთხრობა დავით კოპერფილდის სისულელეების სტილში და უცბად ოსტერის პერსონაჟი ამბობს, რომ მე მივხვდი, რომ ჩარლზ დიკენსთან შედარებით ეს ავტორი მის ფეხსაცმლის ლანჩადაც არ ღირდა და ზოგადად აქ შეხვდებით ძალიან ბევრ კინოს, ძალიან ბევრ ამბავს, იმიტომ რომ ფონში, ასე ვთქვათ, ფერგიუსონის თინეიჯერობა ემთხვევა ალბათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო პერიოდს, ეს არის 60-იანი წლები. აქ შეხვდებით, ვთქვათ, ბიტლსის პირველ ვიზიტს ამერიკაში, აქ შეხვდებით ჯონ ფიცჯერალდ კენედის ჯერ პრეზიდენტად არჩევას, შემდეგ მკვლელობას და 4-ვე სხვადასხვა ვერსიაში ეს არჩი ფერგიუსონის დამოკიდებულება ამ მოვლენების მიმართ არის აბსოლუტურად განსხვავებული. მაგალითად, თუ ერთ ვერსიაში მისთვის ჯონ კენედი არის მომავლის ადამიანი, მისი კუმირი, მეორე ვერსიაში ის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ნიჰილისტურად არის განწყობილი, საერთოდ არ აინტერესებს თინეიჯერ არჩი ფერგიუსონს პოლიტიკა და დაკავებულია თავისი პირადი გრძნობებით და ვთქვათ სიყვარულით და ვთქვათ ერთ-ერთ ვერსიაში მისი შეყვარებული, რომელიც 4-ვე ვერსიაში თან სხვადასხვა როლს თამაშობს, იმიტომ რომ თუ ერთ ვერსიაში მისი ცხოვრების თავარი სიყვარულია, მეორე ვერსიაში ახლა თულად მოსაყოლია, მაგრამ ძალიან კარგად იკითხება. ან მეორე ვერსიაში ვთქვათ იგივე შეყვარებული აღმოჩნდება მისი და, იმიტომ რომ დედამისი მის მამაზე თხოვდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის სულ სიურპრიზებით სავსე რომანია, ხო? თუ ერთ შემთხვევაში ვთქვათ ჯონ ფიცჯერალდ კენედის მკვლელობა მასზე ახდენს ძალიან ღრმა და დრამატულ შთაბეჭდილებას, მეორე შემთხვევაში ის მიდის ამ თავის შეყვარებულთან პირველი სექსი უნდა კონდეს და ამ არაფერი არ გადაავადებინებს ამ ამბავს. მოკლედ, ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი, რომლის შეიძლება ესე ვთქვათ, ამ ჩემთვის მაგალითად ერთგვარი ფილოსოფიური საფუძველი არის კითხვა, რა დონეზე, რა უფრო მნიშვნელოვანი, რა უფრო განსაზღვრავს ჩვენს პიროვნებას, ვთქვათ, ბიოლოგიური მოცემულობა თუ ის სოციუმი, ის გარემო, ის პატარ-პატარა ცვლილებები, რომლებიც ჩვენ გარშემო
შემოხდება, რა უფრო აყალიბებს ჩვენ პერსონას, ჩვენ პიროვნებას, რა განსაზღვრავს ჩვენ გავლენები, ხო? ხო, ჩვენ ბეც, მაგალითად, რა თქმა უნდა, 4-ვე არჩი ფერგიუსონი რაღაცეებით გავს ერთმანეთს, მოცემულობებით, ასე ვთქვათ, 4-ვე ვერსიაში არჩი არის ძალიან სპორტული აღნაგობის, სპორტით დაინტერესებული ახალგაზრდა, მაგრამ ნუ ერთ შემთხვევაში თუ ვთქვათ, პირობითად სპორტს მისდევს, მეორე შემთხვევაში ის გადაწყვეტს, რომ გახდეს მწერალი და მესამე შემთხვევაში ის დაკარგავს თითებს და სპორტს ემშვიდობება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან მისი ცხოვრება დრამატულად იცვლება პატარ-პატარა გარშემო მომხდარი პატარ-პატარა ცვლილებების გამო და ჩვენ პრაქტიკულად ვიღებთ 4 განსხვავებულ არა უბრალოდ ერთი ადამიანის 4 განსხვავებულ ვერსიას, არა, 4 განსხვავებულ პიროვნებას, რომლებსაც აქვთ რაღაც საერთო მახასიათებელი, ერთნაირი გარეგნობა, იგივე სოციალური მდგომარეობის ოჯახში არიან დაბადებულები, მაგრამ საბოლოო ჯამში მათი პიროვნება აბსოლუტურად განსხვავებულად ყალიბდება. აქვე შეხვდებით რასიზმის თემასაც, რომელიც 60-იანებში ასევე იყო ძალიან აქტუალური და რაც მთავარია ერთი რაც ძალიან მომხდა თვალში ნებისმიერი ავტორი რომელიც შეეცდებოდა რომ 60-იანებზე დაეწერა ალბათ საშუალო შესაძლებლობების ავტორი ისარგებლებდა ამ თემებით და იმანიპულირებდა ამ თემებით მაგრამ ამ წიგნში ეს თემები მუდმივად შემოდის მუდმივად გახსენებს და თუ ზოგადად იცი თქვა 60-იანი ხო ფონური მუსიკასავით არის რომელიც აბსოლუტურად სხვა განზომილებას აძლევს რომანს, მაგრამ არასოდეს არ კარგავს ავტორი მის მთავარ თემას და არ პრობლემებს არ ჭრის, არ გაურბის იმით, რომ თემაში შეფუთოს, თქვათ. და ეს არის ძალიან დიდი ღირსება ამ წიგნის და რაც მას ხდის კიდევ უფრო მნიშვნელოვანს, მათ შორის მათთვის რაც შეიძლება საერთოდ არ აინტერესებდეს, თქვათ, ბიტლსების პირველი ვიზიტი ამერიკაში, რომელიც ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩემი აზრით, მსოფლიო კულტურისთვის და ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა. მოკლედ, ხო, შესაბამისად, ვინაიდან ასეთი სტრუქტურის წიგნია, ჩემი აზრით, მე თანმიმდევრობით წავიკითხე თავიდან ბოლომდე, მაგრამ მე მგონია, რომ შეგიძლიათ, რომ გაყვეთ, თქვათ, ესე წაიკითხოთ, არა თანმიმდევრობით, არამედ თქვათ, წაიკითხოთ ჯერ მარტო პირველი ვერსიები, მერე მეორე ვერსიები, მერე მესამე ვერსიები და მეოთხე ვერსიები, თუმცა თანმიმდევრობითაც აბსოლუტურად აღქმადია, მე კლასობანას პრინციპი რა, ხო, მაგრამ მე ცოტა თავიდან დავიბენი, სიმართლე ვთქვა, იმიტომ რომ წიგს არ ქონდა ეგ ის, რა ქვია, მითითება, რომ ესეთ წიგს ვკითხულობდი და თავიდან უცბად ვერ მივხვდი, იმიტომ რომ ერთ ვერსიაში კაც მამა მოუკვდა და მეორე ვერსიაში ეს მამა დარბის და ცოცხალია და ვერ მივხვდი რაში იყო საქმე რა და მე უცბად გამახსენდა რომ პოლოსტერთან მქონდა ურთიერთობა და მივხვდი რომ ეს წიგნი უფრო საინტერესო რაღაცებს თავაზობდა ვიდრე თავიდან მეგონა. მოკლედ, არ შეგაშინოთ ზომამ 1000 გვერდია, დრო ნამდვილად ჭირდება. რომელიც გაქვთ? მის წაკითხვას, მაგრამ ეს დრო გაქვთ და თუ კი რამით უნდა მოწყდე ამ რეალობაში იმას რა ქვია, ამ რეალობას მე გირჩევთ რომ ამ წიგნში შეყვინთოთ მით უმეტეს რომ უკვე მოგვეცა საშუალება რომ წიგნები გამოვიწეროთ ონლაინ ეს ახლა გამოვიწყდა. ონლაინ გამოწერის სერვისი აღდგა როგორც რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და შეგიძლიათ რომ ეს წიგნი იყიდოთ ნამდვილად ლაშას მივცეთ დარჩენილი 2 წუთი მე მგონია რა. ხო, ბოდიში, ლაშა მთლიანი დრო დაიკავა, 2 წუთი დარჩა და შეგვიძლია 2-20 სიტყვა გითხრა. გაბრაზდა მე მგონი. მე მგონი გავინაც. არ მესმოდა სამწუხაროდ რაღაცა ტექნიკური ის იყო კაზუსი მოდის გიხდით. იმდენი აქეს შენი ინტერნეტი რომ ბოლოს შენს ეს მაყურებელს არ მე ბოლოს მეც სამხდი. არა, მეც აბსოლუტურად გეთანხმებით ბოლო ფრაზები უბრალოდ ვერ გავიგე, ნამდვილად ოსტერიც ნენეცა ძალიან ისე ზუსტად გაახსენდა კლასობანა, სადაც ლიტერატურა მართლაც ფიზიკის კანონებს არღვევს, ხო? ანუ ისაც შეუძლებელია ცხოვრებაში რომ ადამიანმა შეცვალოს და მისი ცხოვრება რადიკალურად ან აბსოლუტურად განსხვავებული შესაძლებლობა ბედის წერა ააწყოს რაღაც ეტაპიდან, ხო? ლიტერატურაში ეს შესაძლებელია და ოსტერი იქნება ეს თუ სხვა, საერთოდ ეს პოსტმოდერნიზმის ლიტერატურას ახასიათებს, აი ამგვარი ექსპერიმენტები, ეს პირიქით ძალიან დამაჯერებელია. ეს სინამდვილე, ეს ფიქცია ამ შემთხვევაში გულისხმობს დიახაც სრულიად
სულ მეტამორფოზას ადამიანის ცხოვრებისას. ოსტერის კონცეფცია რა არის, ხომ, როდესაც რაღაცნაირად შეიძლება გაგვახსენდეს აქ პირანდელოც 6 პერსონაჟი, ავტორის მაძიებელი 6 პერსონაჟი, სადაც ადამიანი მოულოდნელად აღმოაჩენს, რომ ის ლიტერატურული გმირია. ანუ სადაც მასშტაბდება ავტორი და მასშტაბდება დრამატურგი მასშტაბდება დემიურგი, რომელიც გარკვეულ ფუნქციას და განვითარების შესაძლებლობას მისცემს, ხო, სადაც სწორედაც შერითი დაიწყე საუბარი ოსტერის ეს მუდმივი კვლევა ცხოვრებისა და ლიტერატურისა და სადიკვეთება სინამდვილე და სად არის ლიტერატურული რეალობა, რომელიც არავინ იცის სინამდვილეში, რომელია უფრო სწორედაც რეალური, ხომ, აი სწორედ ამ თემებს უტრიალებს, ხო, სადაც ზღვარი ძალიან მყიფეა მხატვრულ სინამდვილესა და ობიექტურ ემპირიულ სინამდვილეს შორის, სადაც მართლაც ადამიანი არსებობს და თურმე ის არსებობდა ვიღაცის გონებაში, როგორც ლიტერატურული გმირი და ეს არის შოკი. და მისი ბიოგრაფიაც, ანუ ცხოვრებაც კი შეიძლება იქცეს ლიტერატურულ, ანუ როდესაც პავიჩი ამბობს, რომ მე არა მაქვს ბიოგრაფია, მე მაქვს ბიბლიოგრაფია, ხო? ანუ როდესაც მე წიგნის გმირი ვარ და ამ შემთხვევაში ჩემი ცხოვრება შესაძლოა დავინახო როგორც ლიტერატურული ამბავი და შესაბამისად ლიტერატურული შესაძლებლობები და გამომდინარე მთლიანად შემცვალო ისე ჩემი წარსული, რაც ეს ვერ მოვახერხე რეალურად. და მწერლებს ეს პრივილეგია აქვს. მათ შეუძლიათ თავისი და ცხოვრებების შესაძლოა მათსავე წიგნებში, რომ ეს საერთოდ არ ემთხვეოდეს ობიექტურ რეალობას. ეს ძალიან დიდი ისტორია აქვს ამას ლიტერატურაში და საერთოდ ძალიან დიდადაც გამწყრანან ხოლმე კარგ მწერლებზე პროტოტიპები, რომლებიც აუჯანყდებიან ხოლმე მწერლებს, რომ არა სინამდვილეში ასე იყო, არ იყო და სხვანაირად იყო. და ამ დროს კი ახლებურ ორიგინალს ქმნის სწორედ ლიტერატური, სწორედ მწერალი. მე სულ მახსენდება ამ თვალსა ისიც აკა მორჩილაძის გენიალური მოთხრობა, წიგნი საოცრება. ხო, სადაც ნურადინ ფრიდონი აი ერთ-ერთი სანტაგანიტარიელისა და ავთანდილის ხო, ფრიდონი, რომელიც ბრაზობს, რომ მის ბიოგრაფიას არავინ არ ყვება და იხსენებენ მუდმივად რაღაცა პოემას ქრისტიანულ სამყაროში დაწერილს, სადაც სამი რაინდი ქალი გამოსახსნელად მიდის და ნურადინ ფრიდონი აკა მორჩილაძის გმირი ამბობს, რომ რატო ვიბრძოლებდიო, ხო, ხალისათვის ფუძ გადავიხდიდი და ისე წამოვიყვანდიო. ეს არ არის ჩემი ამბავი და შტელების ხავის ბეზრს უყვება ამ ამბებს. ხო, ლაშას, ხო. შემდეგ შაბათს გავაგრძელოთ, თუმცა რომ სანტა-ესპერიტას საოცარი წიგნი დამრჩა წარსადგენ და ვერ ვაპატიებ ჩემ თავს რომ ეს დრო გამეპარა. მადლობა რომ გვიყურეთ, მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით. კარგად.